კორონავირუსის საფრთხე და დამატებითი შეზღუდვები ქვეყანაში, რა აკრძალვები დააწესა მთავრობამ. შევა თუ არა ცვლილებები საეკლესიო წესში, სინოდის წევრების პოზიციები მთავარში სამზე. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი სამზე, მე კეთი კვაჭანტირაძე ვარ. ფრენები წყდება, აეროპორტები იხურება, რესტორნები, კაფეები, ბარები. მუშაობას წყვეტს ყველა ტურისტული ობიექტი გუდაურსა და ბაკურიანში. ეს გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ ცოტა ხნის წინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღო. მინისტრები არ გამორიცხავენ ამ კვირას დამატებითი შეზღუდვებით დაწესდეს. მთავარის კითხვაზე დაწესდება თუ არა შეზღუდვები მოლებში, ანუ დიდ სავაჭრო ცენტრებში, მთავრობა პასუხობს, რომ ამ ეტაპზე არ იგეგმება, თუმცა ზეგ შესაძლოა ამ გადაწყვეტილების მიღება მაინც მოუწიოთ. შეზღუდვების ახალი პაკეტი რა იხურება და იკრძალება, ამას უკვე ვასილ დაბრუნდაშვილი გვეტყვის. ვასილ, გისმენთ. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული მორიგის შეხვედრის შემდეგ უკვე გაკეთდა პირველი განმარტებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეზღუდვები წესდება მომდევნო დღეების მანძილზე, როგორც ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს 2 კვირის განმავლობაში უცხო ქვეყნის მოქალაქეებს შეზღუდებათ აკრძალული იქნება საქართველოში შემოსვლა, ასევე შეზღუდვები შეეხება რესტორნებს და კაფე-ბარებს. არის ესეთი რეკომენდაცია, რომ მოხდეს მათი დახურვა და ასევე მიტანის სერვისით ისარგებლონ რესტორნებმა და ბარებმა, რაც შეეხება კიდევ ერთ შეზღუდვები დაწესდება სამთო სათხილამურო კურორტებზე, როგორც ეკონომიკის მინისტრმა დღეს განმარტა უკვე მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ, შესაბამისი ტექნიკა დასაწყობდება. ასევე კონკრეტული რეკომენდაციები არსებობს უფროსი ადამიანებთან დაკავშირებით. მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს განაცხადეს, რომ 70 წელს გადაცინებულმა ადამიანებმა უნდა შეიკავონ მაქსიმალურად თავი, რომ ქუჩაში გადაადგილდნენ, თუ ამის აუცილებლობა განსაკუთრებული აუცილებლობა არ არსებობს. იხურება საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტები და აქ ეს გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული. ასევე გვინდა საკოორდინაციო საბჭოზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ რეკომენდაცია მიეცეს კაფეებს, რესტორნებს და ბარებს, რომ შეზღუდონ მათი მომსახურებების ის ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია მოგშვალოთ მოქალაქეების მომსახურებასთან. მათ ექნებათ საშუალება გააგრძელონ ოპერირება და ფუნქციონირება ეგრეთ წოდებული კატანის სერვისებისთვის, თუმცა ჩვენი რეკომენდაცია, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს თავშეყრის ადგილები და კონტაქტი ჩვენს თანამოქალაქეებთან. შეზღუდვები უცხოეთის ქვეყნის მოქალაქეებზე ამოქმედება 18 მარტის 00 საათიდან და ის ძალაში იქნება 2 კვირის განმავლობაში. რა თქმა უნდა, გარკვეული გამონაკლისები ბუნებრივია, ეს შეეხებათ პირველ რიგში საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ მისიებს და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრებს და მათ ოჯახებს, ასევე შერეულ ოჯახებს, როდესაც ერთ-ერთი მეუღლე არის საქართველოს მოქალაქე, ეს არის მეუღლე ან არასრულწლოვანი შვილი. ამავე დროს ჰუმანიტარული მისიით მომავალ პირებს თუ დღის წესრიგში დადგა ასეთი მისიის მოვლენის აუცილებლობა, მემხედველობაში მაქვს ექიმები, მოხალისეები, ასევე სტატუს ნეიტრალური დოკუმენტის მქონე პირებს, საქართველოში ტოლუილი სტატუსის მქონე პირებს და რა თქმა უნდა ოფიციალური დელეგაციების საკითხი გადაწყდება ყოველი კონკრეტული შემთხვევისთვის ინდივიდუალურად. რა პროცესებიც მიმდინარეობს გლობალურად, სულ უფრო მეტი და მეტი ავიაკომპანია წყვეტს ფრენებს, ეს შეეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც, პირდაპირ ფრენების რაოდენობა მინიმუმამდეა დაყვანილი და ჩვენ ველოდებით, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის ეხლა საქართველოს მოქალაქეები, სტუდენტები, სხვა კატეგორიები, ვისაც აქვს სურვილი რომ ჩამოვიდნენ და იმის გამო რომ შემცირდა ან შეწყდა კომუნიკაცია საჰაერო სხვადასხვა ქვეყანას შორის და საქართველოსთან, ეს გაურთულდათ. მაქსიმალურ აქცენტს ვაკეთებთ ეხლა ჩვენ ეროვნულ ქართულ კომპანიაზე, აირზენაზე და მის რესურსზე. აირზენა მაქსიმალურად ჩვენი მხარდაჭერით აგრძელებს ფრენებს სხვადასხვა ევროპული ქალაქიდან. მაქსიმალურად შევეცდებით, რომ შევინარჩუნოთ თუნდაც რამოდენიმე მიმართულება ევროპიდან საქართველოში, რასაც მომისახურება აირზენა.
მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი გადაადგილდება სასამართლოებში, ამ დროისათვის არ იგეგმება, რომ დაიხუროს სასამართლოები, თუ ამის აუცილებლობა იქნება, მთავრობაში აცხადებენ, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რაც შეეხება ციხეებს, იუსტიციის მინისტრმა განმარტა, რომ გარკვეული შეზღუდვები უკვე მოქმედებს და ციხეში ვერ მოხდება ისეთი ადამიანი, რომელსაც აქვს გარკვეული სიმპტომები. ერთი კონკრეტული მაგალითის შესახებ ისაუბრა იუსტიციის მინისტრმა დღეს ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ, როდესაც მან გააკეთა ჟურნალისტებთან განცხადება, იყო ერთ-ერთი პატიმარი, რომელსაც აღენიშნებოდა გარკვეული სიმპტომები, თუმცა იუსტიციის მინისტრის განცხადებით მას არ დასტურდა კორონავირუსი. სასამართლოებში რა იგეგმება, ამაზე პასუხისმგებელი პირი მე არ გახლავართ, მაგრამ რაც ჩვენს ნაწილში ჩვენ უკვე დავინახეთ, ის დავები, სადაც სამინისტროები ვართ მხარეები სასამართლოში, მაქსიმალურად გვაქვს ხელშეწყობა პროცესების გადადებასთან და გადავადებასთან ან ზეპირი მოსმენების გაუქმებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, სასამართლოები მაღალი ხარისხის თანამშრომლობას აჩვენებენ, აქვე ვისარგებლებს შემთხვევით და მოსამართლეებს და მოსამართლეების თანაშემწეებს ყველას გადავუხდი საჯაროდ დიდ მადლობას, იმიტომ რომ არაერთი ინფორმაცია, რომ სასამართლო დარბაზში მყოფ პატიმარს აღენიშნებოდა საეჭვო სიმპტომები, ჩვენ შევიტყვეთ სწორედ მოსამართლეების თანაშემწეებისგან, რომლებმაც ცხელხაზზე დარეკეს, ასევე ადვოკატებმა და გვითხრეს, რომ მათ კლიენტებს დასაცავ ან მოსამართლის თანაშემწეების მხრიდან მივიღეთ ინფორმაცია, რომ რამდენიმე წუთის წინ დარბაზში ჰყავდათ საეჭვო სიმპტომის მქონე პატიმარი. სწორედ ასე შევძელით ჩვენ, რომ ამგვარი პატიმრები შეგვეჩერებინა ციხის პერიმეტრთან და არ დაგვეშვა პენიტენციურ დაწესებულებებში. რაც შეეხება ბაზრობებს და დიდ სავაჭრო დაწესებულებებს, ამ დროისათვის რაიმე ტიპის შეზღუდვები ჯერჯერობით არ დაწესებულა, თუმცა საქართველოს მთავრობაში აცხადება, რომ იმ შემთხვევაში თუ იქნება გარკვეული საფრთხეები, აუცილებლად დაწესდება შეზღუდვები დიდ სავაჭრო დაწესებულებებში და ასევე ბაზრობებზეც. რეკომენდაცია არის დახურული სივრცეების დახურვა, არა ღია სივრცეების. იმ შემთხვევაში თუ საჭირო გახდება დამატებითი რეკომენდაციების და დამატებითი გამკაცრებაც ასევე იქნება ცნობილი საზოგადოებისთვის. დღევანდელი გადაწყვეტილებით და დღევანდელი მსჯელობის შედეგად ჩვენ არ ვთვლით საჭიროდ, რომ ეს ზომები დღეს არის მისაღები. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ ორ დღეში შეიძლება გახდეს ამის საჭიროება და ამ ზომების მიღებისთვისაც ჩვენ უკან არ დავიხსენებთ და განვაცხადებთ. ასე რომ მაქსიმალური სიფრთხილის დაცვისკენ მოგვიწოდებენ იმისკენ, რომ დავიცოთ ის ზომები, რომელიც არის მიღებული და განსაკუთრებით როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს განმარტეს ყურადღება მოეთხოვებათ შედარებით ასაკში მყოფ ადამიანებს და არის კონკრეტული რეკომენდაციები, რომ იმ შემთხვევაში თუ ადამიანი არის 70 წელს გადაცილებული, თუ არ არსებობს გადაუდებელი აუცილებლობა, მან უნდა მოერიდოს ქუჩაში აქტიურად გადაადგილებას და თავშეყრის ადგილებში ყოფნას. ასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალი საგანგებო ზომების მიღების გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღო, რომელიც 2 საათს გაგრძელდა. მთავრობა კორონავირუსით ინფიცირებულთა შემთხვევების ზრდის ფონზე ახალ შეზღუდვებს აწესებს. ამ ეტაპზე ეს რესტორნებს, ბარებს და კლუბებს ეხება. ისინი სავარაუდოდ შეინარჩუნებენ დელივერის, ანუ ადგილზე მიტანის და დრაივის, ანუ ფანჯრიდან პროდუქციის გაცემის სერვიზებს. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ კორონავირუსის პრობლემა ადრე თუ გვიან ჩაივლის, თუმცა ქვეყანამ არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, რომლებიც გაართულებს ნორმალური ფუნქციონირების რეჟიმში დაბრუნებას. ერთმნიშვნელოვნად დღეს ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება კაფე, რესტორანი, ბარების დახურვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სხვანაირად გაგვიჭირდება მართვა, ფინანსთა სამინისტრომ ამაზე უნდა იმუშაოს. რანაირად შეგვიძლია ჩვენ ამ შერბილება ამ ეფექტის, რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი განზომილებაა, რომლის მართვაც საბოლოო ჯამში იმოქმედებს ეფექტურად გაუმკლავდებით ჩვენ ამ გამოწვევას თუ არა. ეს არის ეს 4 განზომილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი. შემდეგი ნაწილი, რაც უკიდურესად მნიშვნელოვანია ასევე და რომლის მექანიზმსაც ჩვენ დღესვე შევქმნით და აქ მჯდომ ყოველ ადამიანს ექნება, ეს არის მიღებული გადაწყვეტილების, აქ მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგი. ესეთი ჯგუფი გაკეთდება აქ ადმინისტრაციაში
რა თქმა უნდა თქვენ იგივე ჯგუფები თქვენ ქვემოთ სამინისტროებში უნდა ყავდეთ, განსაკუთრებით აი ამ მიმართულებებით რაც თქვით. ჯამდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა. თბილისში რესტორნების ნაწილი უკვე დაიხურა, თანამშრომლებს სახლში უშვებენ, მაგრამ ახლა მთავარი პრობლემაა, ვინ გადაუხდის ხელფას სახლში გაშებულ ათასობით ადამიანს. ბიზნესი შველას ითხოვს, ამბობენ, რომ კრიზის სახელმწიფო დახმარების გარეშე ვერ გადააგორებენ და გაკოტრდებიან. რესტორნებისა და ბარების დიდ ნაწილს სესხი აქვთ, ბანკებით კი მათ პროცენტებს შეუჩერებენ, მაგრამ მძიმე ტვირთია ასევე სახელმწიფოს წინაშე არსებული ვალდებულებები და ასევე საშემოსავლო გადასახადი. დაიხურა და რა რჩება ღია ამაზე უკვე მაკა ჩიხლაძე ისაუბროს პირდაპირ ეთერში გისმენთ მაკა. კეთი ვიდრე მთავრობის დღევანდელი გადაწყვეტილება გახდებოდა ცნობილი, იმასთან დაკავშირებით, რომ კაფე-ბარების, რესტორნების და საზოგადოებრივი კვების თითქმის ყველა ობიექტის დახურვის შესახებ იქნებოდა გადაწყვეტილება მიღებული, მანამდე კაფე-რესტორნების და ბარების ერთმა ნაწილმა თავად მიიღო გადაწყვეტილება, სწორედ იმიტომ, რომ საფრთხე დიდია და მათთან შესული ადამიანებისგან დაინფიცირების შესაძლებლობა არის დიდი, სწორედ ამიტომ მათ თავად მიიღეს დამოუკიდებლად ეს გადაწყვეტილება, რათა საფრთხე არ შეუქმნან როგორც იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ობიექტებზე მუშაობენ, არამედ იმ ადამიანებსაც, რომლებიც ამ ობიექტში შედიან მომსახურების მისაღებად. სწორედ ამიტომ განკარგულების დალოდებამდე მათ ეს გადაწყვეტილება მიიღეს, თუმცა ამასთანავე ხელისუფლებას თხოვენ დახმარებას და ამბობენ, რომ ხელფასების გაცემასთან დაკავშირებით, ასევე გადასახადების შემცირებასთან და ასევე გარკვეული შეღავათების დაწესებასთან დაკავშირებით მათ აუცილებლად დაჭირდებათ სახელმწიფოს მხარდაჭერა, თუმცა ამ ეტაპზე მათი თქმით მთავარი არის ის, რომ ვირუსის გავრცელებას ხელი არ შეუწყონ და სხვა პრობლემებს უკვე მომავალში მოევლება. განკარგულება მე მგონი ჯერ არ გამოცემულა, მაგრამ ალბათ გამოიცემა. მაგრამ ჩვენ იქამდე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ჯობია ეხლა გავიჭიროთ რაღაცნაირად ისე მოხდეს, რომ ვიყოთ ჯანმრთელები და გადახდას და ხელფას და მუშაობას და ბიზნეს მოევლება. მთავარია რომ გადავრჩეთ. მაღალი სამოქალაქო შეგნების მქონე კაფე-ბარებისა და რესტორნების მფლობელები ასევე უკავშირდებიან და ერთგვარ შუამავლად აცხადებენ მთავარ არხს და ყველა მოიჯარეს, რომელთანაც აქვთ გარკვეული ფინანსური ვალდებულებების, თხოვენ, რომ სახელმწიფოსთან ერთად მათაც გაითვალისწინონ შექმნილი მდგომარეობა გადასახადის გადახდის დროს. დღეს ასევე მთავარმა არხმა გადაიღო რამდენიმე ობიექტი, რომელიც მიუხედავად ამ აკრძალვისა, მაინც აგრძელებს მუშაობას. მათი თქმით, ისინი ელოდებიან საკუთარი ხელმძღვანელობის დადგენილებას, გადაწყვეტილებას და იმის თაობაზე, რომ ობიექტები დახურონ, ისინი ამ ეტაპზეც ამ ობიექტების დიდი ნაწილი აგრძელებს მუშაობას და ამბობენ, რომ სავარაუდოდ ეს გადაწყვეტილება დღის ბოლომდე იქნება მიღებული. ინფორმირდით კი ბატონო, რომ იკეტება რესტორნები და ბარები, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ცდილობდებით უფროსებისგან ასე ვთქვათ, განკარგულებას დავკეტავთ თუ არ დავკეტავთ. აქედან გამომდინარე, მე ამჯერად პასუხს ვერ ვექცევთ. როდის იგეგმება ეგ ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ დღეს გვეცოდინება, იმიტომ რომ ველოდებოდით დღევანდელ დღეს. გაიცეთ განკარგულება, რომ რესტორნები და კაფეები დაიკეტოს. ჯერ ვერ გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს, ზუსტად არ ვიცით და რავი, ჯერ არ ვიცი, სავარაუდოდ რამოდენიმე დღეში ჩვენს გავცემთ რამე პასუხს, ზუსტად ვერ გეტყვით ვერაფერს. მთავრობის გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ აიგზავნოს კაფე-ბარებისა და რესტორნების მუშაობა დღეს დილით გაჟღერდა, თუმცა ჯერ ამ გადაწყვეტილებას არ მიუღია განკარგულების სახე და იმის შემდეგ, რაც განკარგულებად გამოიცემა, უკვე ყველა ის კაფე-ბარი და რესტორანი, რომელიც მაინც გააგრძელებს მუშაობას, უკვე კანონის ძალით დაისჯება. მაკა ჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა მაკა. ყველაფერი იკეტება გუდაურშიც, დაკეტილია კაფე-ბარები და რესტორნები, იკეტება სასტუმროები, კურორტიდან მიდიან დამსვენებლებიც. მას შემდეგ კი რაც ცნობილი გახდა, რომ ჩეხ ტურისტს, რომლებიც გუდაურში ისვენებდნენ და ხშირად დადიოდნენ რესტორან მთვრალ ალუბალში, კაფეს თანამშრომლები თვით იზოლაციაში არიან და ისინი სპეციალისტების ჩასვლას ელოდებიან. და რა ხდება ამ წუთებში გუდაურში, ქეთა ციცქიშვილი მოგვაწვის ბოლო ინფორმაციას ქეთა გისმენთ. დიახ, იმის მიუხედავად, რომ ამ შემთხვევის შესახებ უკვე გუშინ იყო საღამოს ცნობილი შესაბამისი უწყებებისთვის, ჯერჯერობით გუდაურში, კონკრეტულად კაფე-ბარ მთვრალ ალუბალში არ ჩასულან შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები, რომ ჩაატარონ დეზინფექცია და ასევე ადგილზე არ მისულან ეპიდემიოლოგები, რომლებსაც ელოდებიან სწორედ ამ კაფე-ბარის წარმომადგენლები, რადგან ისინი იმყოფებიან თვით იზოლაციაში, მას შემდეგ რაც გაიგეს, რომ ჩეხი და სლოვაკი ტურისტ, რომელიც გუდაურში იმყოფებოდნენ 4-დან 9 მარტის ჩათვლით, საკუთარ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ
აღმოაჩნდათ კორონავირუსი. სწორედ ამ ფაქტის გამო დღეს ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გუდაურში დაიკეტოს ყველა ობიექტი, მათ შორის საბაგიროები და შეიძლება ითქვას, რომ დამთავრდეს სეზონი სათხილამურო კურორტზე. ასევე ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ უკვე გამოვლენილია დაახლოებით 30 კონტაქტი, ვისთანაც ამ ჩეხ და სლოვაკ ტურისტებს ჰქონდათ კომუნიკაცია. ფოტომასალით სრულიად აღწერა ის მარშრუტი, რომელ მარშრუტზეც ის იმყოფებოდა სიმპტომების გამოვლენის შემდეგ. ეს მნიშვნელოვნად დაეხმარა ჩვენს ოპერატიულ სამსახურს, რათა გუშინვე მოეხთინა ყველა იმ პირის იზოლირება, რომელიც ამ ადამიანთან იმყოფებოდა კონტაქტზე. ამ ეტაპისთვის იზოლირებული არის 30 პიროვნება და მიმდინარეობს კიდევ დამატებითი კონტაქტების შესწავლა, რათა მოხდეს სიმპტომების გამოვლენამდე ყველა ამ ადამიანის იზოლაციაში მოთავსება. გუდაურში ობიექტების ხელმძღვანელობის ნაწილი უკვე გააფრთხილეს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა დაიხუროს მათი ობიექტები და ასევე ჩატარდეს დეზინფექცია. ნაწილმა კი ჯერჯერობით ამის შესახებ არ იცის და ინფორმაცია არ მიუღია შეზღუდვებთან დაკავშირებით. შეიძლება ითქვას, რომ გუდაური უკვე დაცლილია, იქ აღარ არიან ტურისტები, დამსვენებლები, რომლებიც იყვნენ ჩასულები, რადგან ამ შემთხვევების გაგების შემდეგ მათ დატოვეს ეს კურორტი. ასევე არიან იქ ადამიანები, რომლებიც მაგალითად გუშინ ჩავიდნენ კურორტზე დასასვენებლად, თუმცა როგორც ამბობენ, სავარაუდოდ მოუწევთ, რომ დღეს უკვე დატოვონ კურორტი. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ რამდენიმე ობიექტის წარმომადგენელს, რომლებიც ასევე ელოდებიან შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლების ჩასვლას იქ, რადგან ჩატარდეს დეზინფექცია, მანამდე კი საკუთარი სახლში დამზადებული სადეზინფექციო ხსნარებით, რაც შეუძლიათ, თავად აკეთებენ ამ სამუშაოებს. არავის არაფერი არ უცქია შვილებო. თუ აღმოჩნდა რა, თუ აღმოჩნდა და თუ იყვნენ ის ტურისტები, აი პირველ შემთხვევაში ის გონდოლა უნდა დაამუშავონ შვილებო. რაღაც თხილამურებია დასამზადებელი და მორჩა კარგად მშვიდობების. ეს იმ ფაქტის შემდეგ, რაც გამოვლინდა თქვენს მეზობლად კორონავირუსის ფაქტი? არა, უბრალოდ ისედაც. იმიტომ რომ ხალხი აღარ არის. ჩვენ ჯერ არაფერი არ მიგვიღია, ამიტომაც არ შემიძლია არანაირი კომენტარიც გაკეთება ამასთან დაკავშირებით. სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა ამ თქვენთან? კი ბატონო, ტარდება ყველაფერი. შემხებლობა ხომ გქონიათ იმ ტურისტებთან? არანაირი, როგორც მოიცი ჩვენთან საერთოდ ცხოვრობებს. ნამდვილად არ ვიცით რას ვაპირებთ ჯერ. იმიტომ რომ ეხლა შევიტყვით ჩვენს ეს ინფორმაცია და რა იქნება მომავალში არ ვიცით. არაფერი მიანიშნებდა, რომ საზღვრებს ჩაკეტავდნენ, სასრიალოდ ჩამოვედით, აქ კი სეზონი შეწყდა. გუშინ სასწრაფოს მანქანა ამოვიდა, მთელი ღამე აქ გაატარეს. ცოტა შეშინებულები ვართ, თუმცა თუ ზომები სწრაფად გატარდება, ყველაფერი კარგად იქნება. შეიძლება დღესვე უკან დავბრუნდეთ. ჩეხეთის და სლოვაკეთის მოქალაქეები საქართველოში, კონკრეტულად გუდაურში 4-დან 9 მარტის ჩათვლით იყვნენ. საკუთარ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ კი მათ აღმოაჩნდათ კორონავირუსი. ამის შემდეგ თავად დაუკავშირდნენ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს და მიაწოდეს ამის შესახებ ინფორმაცია და სწორედ ამის შემდეგ დაიწყო უკვე იმ პირების იდენტიფიცირება, ვისთანაც ამ ადამიანებს შეხება ჰქონდათ, თუმცა ჯერჯერობით 30 ადამიანია მხოლოდ ასეთი იდენტიფიცირებული და ისინი უკვე იზოლაციაში არიან, თუმცა სავარაუდოდ ეს წრე გაიზრდება, რადგან ფაქტია, რომ ამ ადამიანებმა, ვისაც კორონავირუსი დაუდასტურდა, გუდაურიდან ჯერ თბილისში იმგზავრეს, აქედან კი შემდეგ თბილისის აეროპორტით წავიდნენ საკუთარ ქვეყნებში და შესაბამისად უნდა მოხდეს იმ პირების იდენტიფიცირებაც, ვისთან ერთადაც ამ ადამიანებმა მაგალითად თვითმფრინავით იმგზავრეს. კეთეს იცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში გუდაურში არსებული ვითარების შესახებ და როგორც უკვე მოისმინეთ, მთვრალი ალუბლის პერსონალი იზოლაციაშია მოქცეული. მთავარ არხთან ექსკლუზიური ინტერვიუში კაფე-ბარის მეპატრონე, რომელიც ასევე იზოლაციაში იმყოფება, დეტალურად გვიყვება იმ ვითარების შესახებ, რომელიც ამ დროისთვის გუდაურში და კონკრეტულად მის რესტორანშია. მირანდა ესაკიას თქმით, ჩეხი ტურისტები მათ ხშირად სტუმრობდნენ და შესაბამისად მოქალაქეები, რომლებიც გუდაურში 5-დან 10 მარტამდე ისვენებდნენ, კორონავირუსით ინფიცირების რისკის ქვეშ არიან, რადგან ჩეხი ტურისტები ამ დროის მონაკვეთში იმყოფებოდნენ სწორედ სამთო კურორტზე. ჩვენთვის წესები ჯერ არ გაუცნიათ. პირველი რაც გავაკეთეთ, დავუკავშირდით სადეზინფექციო სამსახურს, რომელიც დაგვიკავშირდება დღის განმავლობაში და გვეწყვიან, როდის მოახდებენ დეზინფექციას. 31 ადამიანი ვართ თვით იზოლაციაში. 11 ადამიანი, ვინც 5 მარტს მუშაობდა, ანუ მაგ პერიოდში უბრალოდ ოჯახის მოსანახულებლად არის წასული თბილისში და მათი მონაცემებით და ტელეფონის ნომრებით გადავეცით შესაბამის სამსახურს, რომ იქ ოჯახში მოხდეს მათი იზოლაცია. ის სასტუმროც იზოლირებულია, სადაც ეს ტურისტები იყო. ჩვენი რესტორანიც იზოლირებულია. ამ ხალხმა თქვა, რომ საუზმობდა, ვახშმობდა, სადილობდა, ერთობოდა, ყველაფერი იყო, მაგათ 5 ალუბალი.
ახლა კი გადავიდეთ ციფრებზე. ბოლო მონაცემები ასეთია. საქართველოში კორონავირუსი უკვე 33 ადამიანს დაუდგინდა. დღეს მათი რიცხვი არ გაზრდილა, თუმცა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მიმდინარეობს მეოთხეული გადაცემის ფაქტების ძებნა. ანუ რა ხდება? საუბარი იმ ადამიანზე, ვინც დაინფიცირდა უცხოეთში, საქართველოში დაინფიცირა ერთი პირი და აი იმ დაინფიცირებულმა უკვე სხვა. პატა იმნაძე ამბობს, რომ ეპიდემიოლოგები ახლა ამ ადამიანების ვინაობას ადგენენ. გადაცემები არის ქვეყანაში უკვე ნამდვილად დაფიქსირებული და ჯერჯერობით აი მეოთხეულ გადაცემას შემთხვევები არის თუ არა, ამას მიმდინარეობს ესეთი რმა-კვლევა. ყველა ვინც არის ჩვენი ასაკოვანი და ცხოვანი ჩვენი თანამემამულე მაქსიმალურად იყვნენ სახლებში, თვითიზოლაციაში და მოერიდონ ხალხმრავალ ადგილებში სიარულს. ამ დროისთვის ანალიზის პასუხს ლუგარის ლაბორატორიიდან აქვს თუ არა მათ კორონავირუსი 12 ადამიანი ელოდება ინფექციურ საავადმყოფოში სულ 45 პაციენტია მოთავსებული, მათგან ინფიცირებული 28, დაავადებულებიდან 8-ს აქვს ფილტვების ანთება, თუმცა ყველა მათგანი მკურნალობას ექვემდებარება, დანარჩენების ჯანმრთელობის მდგომარეობა კი სტაბილურია. დამაკმაყოფილებელია ასევე არასრულწლოვანების მდგომარეობაც, პაციენტი კი, რომელიც კორონავირუსისგან განიკურნა, კლინიკას დღეს დატოვებს. დღევანდელი მონაცემებით ეხლა ამ ეტაპზე ჩვენთან 45 პაციენტი წევს, აქედან 28 არის ინფიცირებული. იცით რომ გუშინ უკვე დღის მეორე ნახევარში გაცხადდა, რომ ჩვენი პირველი პაციენტი გამოჯამრთელდა, მასთან განმეორებით ორჯერადად ტესტირებით მიღებული არის უარყოფითი პასუხი. მეორე პაციენტი, რომელთანაც მიღებული იყო პირველ ჯერზე უარყოფითი, დღეს ჩატარდება მასთანაც ტესტირება და ალბათ დღის ბოლოსკენ ბატონ თენგიზი მოგახსენებთ ჩატარებული ტესტირების პასუხს ვიმედოვნებთ რომ იქაც ალბათ პასუხი უარყოფითი იქნება და ეს იქნება ჩვენი მეორე გამოჯამრთელებული პაციენტი. 28 პაციენტიდან შემატებული პაციენტებს შორის უკვე რაღაც გარკვეულწილად ჩვენ ვთქვით რომ ყავს უკვე 8 პნევმონიით პაციენტი. აქედან 4 პაციენტი მძიმე პნევმონიით ფასდება. უბრალოდ სტაბილური სიტუაცია. ჩვენი კლინიკა საკარანტინო ზონიდან უკვე გადავიდა ფუნქციონირებაზე როგორც ჩვეულებრივი კლინიკა. კარანტინის ზონებში არიან გადატანწილებული ის პაციენტები, რომლებიც ჩვენთან იმყოფებოდნენ დაკვირვებაზე. დაახლოებით 21 პაციენტია გუშინ საღამოს გადაყვანილი სხვადასხვა საკარანტინო ზონაში. ჩვენთან რჩება ამ საკარანტინო პაციენტებიდან, რომლებიც დაკვირვების ქვეშ იმყოფებოდნენ 12 პაციენტი, რადგან მათ სხვადასხვა პრობლემები აქვს და საჭიროებენ კლინიკაში მკურნალობის გაგრძელებას და დაკვირვებას. მათგან არც ერთი არ არის COVID-19 დადებითი. 15 საწოლი გვაქვს სარეანიმაციო საწოლი მზად და 71 საწოლზეა სტაციონარი. აქედან 29 უკვე დაკავებულია. კორონავირუს მსოფლიოში უკვე 158 ქვეყანაში ებრძვიან. საგანგებო მდგომარეობა ევროპის კიდევ რამდენიმე ქვეყანაში გამოცხადა. გადაწყვეტილება საგანგებო მდგომარეობის შესახებ რამდენიმე საათში ელოდებიან სომხეთშიც. საზღვრები მეზობელ სახელმწიფოებთან ჩაკეტა გერმანიამაც. 37 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა ისრაელშიც. ევროპის შემდეგ უკვე სარიელდება ამერიკის ქალაქების და მიხეილ სესიაშვილის შემოგვიერთდება და ის დეტალურად გაგვაცნობს რა ხდება მსოფლიოში ამ მიმართულებით. Iacheti ევროპული ქვეყნები ნამდვილად უკვე ემზადებიან უარესი სცენარისთვის. ამ დროისთვის ოფიციალური მონაცემებით 170,000-ზე მეტი ადამიანი არის ინფიცირებული COVID-19-ით. აქედან 6,500 შემთხვევა დასრულდა სასიკვდილო შედეგით. დაახლოებით 1 საათის წინ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა რუმინეთში. ამგვარად რუმინეთი შეუერთდა იმ ევროპულ სახელმწიფოებს, სადაც საგანგებო ზომები მიიღეს COVID-19-ის ეპიდემიასთან საბრძოლველად. გეტყვით იმასაც, რომ უახლოეს საათებში იგივე გადაწყვეტილებას ელოდებიან უკვე სომხეთის ხელისუფლების მხრიდან. დღის ბოლომდე გახდება ცნობილი რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნიკოლ პაშინიანის მთავრობა. ამ ეტაპზე უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს მთელი მსოფლიო ერთიანდება ამ საფრთხესთან საბრძოლველად. განსაკუთრებით კრიტიკულია ვითარება საფრანგეთში, სადაც ვარაუდობენ, რომ თუ ხელისუფლებამ არ გაატარა კონკრეტული ზომები, შესაძლოა იტალიის სცენარი განმეორდეს. სწორედ ამიტომ ცნობილმა ფრანგმა მილიარდერმა ბერნარ არნომ გადაწყვეტილება მიიღო და მისი პარფიუმერული ქარხნები, ისეთები, როგორებიც არიან კრისტიან დიორის, გერლენის, ჟივანშის წარმოებები
შემსრულებელი კომპანიები, ქარხნები ამიერიდან გადადიან ხელის სადეზინფექციო ხსნარების წარმოებაზე და არნოს თქმით თუ კი და იქამდე ვიდრე ამისი საჭიროება იქნება ეს პარფიუმერული საწარმოები ნაცვლად საყოველთაო ცნობილი პარფიუმერიისა სწორედ ასეთ ხსნარებს აწარმოებენ და ამ ქიმიურ საშუალებებს ხელისუფლებას საჭიროების შემთხვევაში უფასოდ მიაწვიან იქამდე ვიდრე ამისი აუცილებლობა იარსებებს. ეს რაც შეეხება საფრანგეთს შედარებით უფრო ნაკლებად მკაცრად და სერიოზულად უდგება როგორც ჩანს საკითხს ინგლისის ხელისუფლება და სწორედ ამიტომ ბრიტანული გარდიანი აღნიშნავს რომ საიდუმლო თათბირი გაიმართა ჯანდაცვის სამინისტროში და ბრიტანეთის ხელისუფლება ემზადება იმისთვის რომ თუ კი ვაქცინა არ იქნება უახლოეს თვეებში შემოთავაზებული ბაზრისთვის და მსოფლიოსთვის ვირუსის ეპიდემია შესაძლოა 2021 წლის გაზაფხულამდეც კი გაგრძელდეს და ვარაუდობენ რომ ამ სცენარის შემთხვევაში ინგლისში 8 მილიონამდე საავადმყოფო ადგილი გახდება საჭირო 8 მილიონამდე პაციენტის ჰოსპიტალიზაცია გახდება საჭირო და რაც ბუნებრივია ძალიან სერიოზულ სცენარს წარმოადგენს. რაც შეეხება მსოფლიოს სხვა ქვეყნებს ევროპის კონტინენტის შემდეგ ახლა უკვე დაცარიელებული ტურისტული ადგილები, კაფეები, რესტორნები აღარ უკვირთ აღარც ამერიკაში. დღეიდან ძალაში შევიდა შეზღუდვა და ნიუ-იორკში, ლოს-ანჯელესში, ასევე ლას-ვეგასში იხურება ყველა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი, სადაც შეიძლება ადამიანებს ერთმანეთთან კვეთა გქონდეთ და რაც შეიძლება ეპიდემიის გავრცელების ეპიცენტრი და არეალი გახდეს და შეიზღუდება და მხოლოდ ეგრეთ წოდებული drive-thrus საშუალებით იქნება შესაძლებელი საკვების გაყიდვა და წარმოება. აქვე ამერიკის ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა პირველად ეკონომიკური კრიზისის შემდეგ 2008 წლის ეკონომიკური კრიზისის შემდეგ ნულამდე შეამცირა საპროცენტო განაკვეთი, რამაც უარყოფითი გავლენა იქონია მსოფლიოს სავაჭრო ბირჟებზე და ყველგან ვაჭრობა შეიძლება ითქვას რომ დაიწყო ნეგატიური ტალღიდან. რაც შეეხება ვაქცინას, რაც შეეხება გამოსავალს შექმნილი ვითარებიდან, როდის იხილავს მას მსოფლიო. ამ შემთხვევაში საკმაოდ ოპტიმისტური განცხადებები კეთდება ებრაელი მეცნიერების მხრიდან, ასევე ჩინელი მეცნიერების მხრიდან. ისრაელში მაგალითად უახლოეს 3 თვეში ვარაუდობენ ვაქცინის შექმნას, 2-დან 3 თვემდე პერიოდს ასახელებენ გერმანელი და ჰოლანდიელი მეცნიერებიც, ასევე მუშაობს ამ საკითხზე ამერიკული ფარმაცევტული კომპანიებიც და იქაც საუბარი არის დაახლოებით 1 თვიდან 3 თვემდე პერიოდში. და აი ამ ფონზე გულბანგული ბერდიმუხამედოვი, თურქმენეთის პრეზიდენტი, ამტკიცებს, რომ მან უკვე მიაგნო გამოსავალს და მისი აზრით და თავის მოსახლეობასაც ურჩია ამ გამოსავლად მან დაასახელა სახალხო მედიცინა და მინდვრის ყვავილებისგან მომზადებული სპეციალური საშუალება, რომელსაც მისი თქმით უნდა დააწვას მოსახლეობამ და აი ამ ფორმით დაუპირისპირდეს კორონავირუსს. ერთი სიტყვით, ვითარება ყოველსაათობრივად იცვლება, ვითარება ნამდვილად სერიოზულია, ნამდვილად რთულია და ჩვენ უნდა ველოდოთ უახლოეს საათებში კიდევ უფრო მეტ კონკრეტულ გადაწყვეტილებას და კონკრეტულ საქციებს სოფლიოს სახელმწიფოების მხრიდან, იმასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს ადამიანების თავისუფალი გადაადგილება და კონკრეტული ეფექტური ნაბიჯები დაუპირისპირონ კორონავირუსის გავრცელებას. მიხეილ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში იმის შესახებ თუ რა ხდება მსოფლიოში კორონავირუსთან დაკავშირებით და შეიძლება თუ არა საეკლესიო წესი მსახურების დროს სინოდის წევრთა ნაწილი ამბობს რომ ქვეყანაში საშიში ვირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად აუცილებელია აეკრძალოს წირვის შემდეგ ჯვარზე მთხვევის რიტუალი და ზიარების შემდეგ ეგრეთ წოდებული სიტკბოების მიღება ერთჯერადი ჭიქებით მოხდეს. მგლობთარების ნაწილი ამ სვლებას კატეგორიულად ეწინააღმდეგება. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ფოთისა და ხობის ეპარქიაში საგანგებო სხდომას მართავს მეუფე გრიგოლი, რომელიც კორონავირუსთან დაკავშირებით დამოუკიდებელი ზომების მიღებას გეგმავს. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ის გაგვაცნობს სინოდის წევრთა პოზიციას. ქეთი სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს საგანგებო სხდომა ფოთის ეპარქიაში, ფოთის საკათედრო ტაძარში მღვდელმთავარი საკუთარ სასულიერო პირებთან არის შეკრებილი და ისინი მსჯელობენ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ უშუალოდ ფოთის და ხობის ეპარქიის მასშტაბით. იქიდან გამომდინარე რომ ვითარება არის საკმაოდ საყურადღებო და საგანგაშოც კი შეიძლება ითქვას, სწორედ ამიტომ გარკვეული შეზღუდვებით აწესებას აპირებენ სასულიერო პირები და სწორედ ამის გამო მსჯელობენ თუ როგორი იქნება შემდგომში საეკლესიო მსახურებები კორონავირუსის გავრცელების პარალელურად. მეუფე გრიგოლი გუშინა ამბობდა რომ გარკვეული შეზღუდვები არის აუცილებელი, თუმცა კონკრეტულად რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს გახდება მას შემდეგ ცნობილი, როდესაც დასრულდება საგანგებო შეხვედრა ფოთის საკათედრო ტაძარში, რომელსაც მთელი ეპარქიის სასულიერო პირები ესწრებიან. იმისთვის ვართ შეკრებილი, რომ პრობლემას უფრო ღრმად ჩავხედოთ და
თვალი გაუსწოროთ სინამდვილეს და ის ნაბიჯები გადავდგათ, რომელიც დაგვეხმარება ამ სირთულეებთან გამკლავებაში. გმადლობთ. კონკრეტულად რამე რაც შეეხება დეზინფექციას იქნება განხილული? რა თქმა უნდა. ჩვეულებრივად ჩვენთან პერიოდულად ხდება ხოლმე მთავარი ადგილობრივი მართველი მთავარი ეპარქიისა. ასე შეკრიბავს ხოლმე რიგ საკითხებთან დაკავშირებით სასულიერო პირებს, მსჯელობთ ხოლმე ჩვენს გარშემო მოვლენებთან დაკავშირებით. რასაც გადაწყვეტს მთავარი, ისე მოვიქცევი ჩვენ. თუ საჭირო იქნება რომ აი ხვალიდან შეიძლება აი ეს ნაბიჯი გადავადგათ და ასე და მასე დამკვიდრებ. კორონავირუსმა გარკვეული ცვლილებები უკვე შეიტანა საღვთისმსახურო რიტუალში და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული შეზღუდვები უკვე დაწესდა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის მღვდელმთავარმა გუშინ გაავრცელა საკუთარ Facebook-ზე განცხადება, რომ გარკვეული შეზღუდვები მან მრევლისთვის უკვე დააწესდა და მთავარი შეზღუდვა არის ის, რომ წირვის შემდეგ ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში მრევლი ჯვარს ვეღარ ემთხვევა. იქიდან გამომდინარე, რომ არსებობდა გარკვეული საფრთხე დაავადების გადადების და სწორედ ამის გამო მეუფე საბამ აკრძალა ეს რიტუალიც და ის ჯვარზე მთხოვა წირვის შემდეგ აღარ იქნება, ასევე დაწესდება ყოველი წირვის შემდეგ ყველა ეკლესიის დეზინფექციის ჩატარების წესი და ასევე ზიარების დროს ყველა ადამიანის ზიარების შემდეგ მოხდება სპეციალური წესით დამუშავება იმ კოვზით, რომელთაც ხდება მრევლის ზიარება. რაც შეეხება ამ შეზღუდვებს, აცთა სხვადასხვაობა მოყვა ეკლესიის შიგნითაც, ეპარქიების მმართველების ნაწილი ამბობს, რომ დაუშვებელია მსგავსი შეზღუდვების დაწესება, რადგან არაქრისტიანული წესია ეს. გამოდიან და ამბობენ. წირვის დრო ჯვარზე არ ემთხვიოთ. რატო? რატო გამაგებინეთ ახლა? ჯვარიდან რამე გადაგედება? ჯვრით აკურთხებენ აიაზმის წყალს, როგორც დიდ აიაზმას, ესე მთელი აიაზმას. ის წყალი 10, 20, 30 წელი რო შეინახო, არასოდეს არ გაფუშდება. ჯვარს ისეთი ძალა, იორდანეს წყალს უკან მიაკანებს, აღმარში და შენ ხალხს იმას ეუბნები, ჯვარი უნდა დავმალოდო, არაფერი გადაგედოთ, რა ქვია ამას, რა? ეს ხო უკუღმართობაა, კაცო. არის ეს პანდემია, სოფლიოს და ათასობით ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ეს არ უნდა გამოიყენოს ვიღაცამ ეკლესიის საწინააღმდეგოდ, რომ ვიღაცა წმენა დააკარგიოს. ეს არ შეიძლება. ეს არის ბოროტის საქმე. სასულიერო პირების ნაწილი, მათ შორის მაღალი ერარქიის სასულიერო პირები ითხოვენ, რომ საგანგებო რეჟიმში ჩატარდეს სინოდის საგანგებო სხდომა იმისთვის, რომ ეკლესიას ჰქონდეს ერთიანი პოზიცია, როგორი იქნება მრევლის მიმართ რეკომენდაციები, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის მოხდება, ან საერთოდ ჩატარდება თუ არა სინოდის საგანგებო სხდომა, რომელზეც მღვდელმთავრებმა უნდა იმსჯელონ კორონავირუსის გავრცელების პარალელურად, როგორი იქნება გარკვეული რეკომენდაციები დღესასწაულების დროს და ასევე მრევლისთვის, რომელიც ეკლესიებში დაწესდება. იგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თეოლოგები საპატრიარქოს ქმედითი და დაუყოვნებლივი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებენ. ისინი მიმართავენ სინოდს, გამართონ საგანგებო შეკრება და შეიმუშაონ ერთიანი გეგმა კორონავირუსთან დაკავშირებით. თეოლოგები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანია საპატრიარქოს ამ თემაზე საერთო პოზიცია ჰქონდეს და ზიარების წესშიცვლებები ყველა ეპარქიას შეეხოს. მე ველი სინოდის გადაწყვეტილებიდან შემდეგ სამ მნიშვნელოვან საკითხზე პასუხს, რომელიც საქართველოში ქართული მრევლისა და ეკლესიის წევრებისათვის გახდა ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი, სინოდმა უნდა აღნიშნოს, რომ ზიარება არ არის მომწამვლელი. მეორე, უნდა აღნიშნოს, რომ კორონავირუსია მომწამვლელი და მესამე, უნდა აღნიშნოს, რომ კორონავირუსი შესაძლოა ზიარებაში აღმოჩნდეს სწორედ დაუდევარი და ძალიან, ესე ვთქვათ, არაადეკვატური მოქმედების გამო. ეს სამი კომპონენტი თითქოს მარტივია, მაგრამ ქართული მრევლისათვის გახდა გაუგებარი. ზიარებას დავაკისროთ ის ფუნქცია, რომ მან ვირუსი უნდა გაანადგუროს, ეს არის უკიდურესი სიბნელი. შინაარსობრივად რო ჩაყვე, ესეც აბსოლუტურად აბსურდია. რატო შემოაქვს მაშინ სიტყვებაზე ერთჯერადი, ესე ვთქვათ, ჭურჭელი? თუ იმას ამბობს, რომ წმინდა ზიარება, რომელიც უკვე მიიღო ადამიანმა, მას განკურნავს, შემდეგ მას რაღაც უზამს ის ერთჯერადი სიტყვება, ხო? ადეკვატურად უნდა იმოქმედოს ეკლესიამ და თუ კი საჭირო იქნება, მან რაღაც ფორმით ერთჯერადი თუ პირადი კოვზით თუ რაღაც ამგვარი ფორმით უნდა შეეცადოს, რომ დროებით ღონისძიებად, ესე ვთქვათ, შემოგთავაზოს ასეთი წესი. ისეთი ტიპის გამოწვევები, წინააღმდეგობები და დაბრკოლებები, როგორც სადღეისოდ საქართველოს სამოციქულო ეკლესიას აქვს, ითვალისწინებს და ავალდებულებს ყველა კეთილსინდისიერ მღვდელმთავარს, რომ ასეთ საკითხებზე გუნდურად მიიღონ გადაწყვეტილება და არც ერთ შემთხვევაში არ შემოიფარგლონ საპატრიარქოს რიგითი მენეჯმენტისა და
და ადმინისტრაციის პირადი განწყობებისა თუ ახირებების მიხედვით. ხმაური იყო ცოტა ხნის წინ თერგის ბაზრობაზე, სადაც 5000-მდე მაღაზიის წარმომადგენელი გაიფიცა. ისინი ბაზრობის 2 კვირით დახურვას და ტერიტორიაზე დეზინფექციის ჩატარებას ითხოვენ. გაფიცულები ამბობენ, რომ ამ დრომდე ბაზრობაზე, სადაც უამრავი ადამიანი მოძრაობს, სპეციალური ხსნარი ტერიტორია არ დამუშავებულა. ბაზრობის ადმინისტრაციაში კი აცხადებენ, რომ ტერიტორია მუშავდება, ამის კი მოვაჭრეებს არ სჯერათ. ნინა მაჩაბელი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. ხმაური იყო დილიდან თერგის ბაზრობის ტერიტორიაზე, აქ ამ დროისთვის 5000-მდე მაღაზიის წარმომადგენელია გაფიცული, როგორც ისინი ამბობენ, მათი პროტესტის მიზეზი არის ის, რომ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში ოფიციალურად დადასტურდა კორონავირუსის შემთხვევები, ამ დროის განმავლობაში ბაზრობა სადეზინფექციო ხსნარებით არ ჩატარებია სპეციალური დამუშავება. მათი მოთხოვნა კი არის, რომ 2 კვირით ბაზრობის ადმინისტრაციამ დაკეტოს ტერიტორია და ასევე დაამუშავოს სპეციალური ხსნარებით მაღაზიები, მოვაჭრეები აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში ასეთი სიტუაცია შეიქმნა, მომხმარებელი მათ უფრო ნაკლები ყავთ, რაც იწვევს მათ ფინანსურ ზარალს. აქედან გამომდინარე, ადმინისტრაციას ისინი ასევე თხოვენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებითაც მოხდეს უკვე მათთან მოლაპარაკება. მთავრობის ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ბაზრობას უტარდება ყოველ საღამოს სადეზინფექციო ხსნარებით დამუშავება, თუმცა ამ ფაქტის თავად მოვაჭრეებს არ სჯერათ. მოვაჭრეები კი მთლიან პასუხისმგებლობას, ხელისუფლებას აკისრებენ, რადგან როგორც ისინი აცხადებენ, ხელისუფლება სწორედ ვალდებული მიუთითოს ბაზრობის ადმინისტრაციას ბაზრობის დაკეტვასთან დაკავშირებით. უნდა მოსახორები! ხორები ხართ, ხორები! გეშინია თავმოყრობები. როგორ შინია მაგიტომ თვითიზოლაციაში ყველამ ჩავიკეთოთ სახლებში კაცო. ხალხი გვერდი წადექი. ხალხი გვერდი. ელე ჯაწიე. ჩვენ დირექციას არ ვარ დადანაშაული, ჩვენ მარტო. ჩვენ თავრობას უნდა დანაშაულებთ იმის გულისხმენ, რომ ასეთი ამბავია შურო და ხალხი ერთმანეთს ხოცავს. მარტო ჩვენი დირექცია არის, ამათ თუ პასუხი არ მოვიდა, რა უნდა აქ და სამხალხო და ხალხმა დაჭამა ერთმანეთი ხო ხედავს და ერთმანეთს კლავს შინაური ხალხი, 25 წლის ნაცნობი ხალხი ამის გულს იკრავს ერთმანეთს. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა არის ის, რომ დაკეტონ 2 კვირით, ჩატარდეს დეზინფექცია და შეგვიმცი რომ გადასახადები ამ 2 კვირის. ფიზიკურად აი ისეთ ვიწრო ადგილებში ვდგავართ, რომ ვერ დავიცავთ ინსტანციას. აქ შემოდის ათასობით უცხოელი ადამიანი პირბადის გარეშე. რისკი მეტია, წავიღო სახლში ვირუსი, ჩავიდე მეტროში, უფრო მეტი დაინფიცირებული ადამიანია. ამიტომ შესაბამისად უნდა გაკეთდეს 2 კვირიანი კარანტინი და უნდა გაგვიკეთონ ის 2 კვირა შეღავათი, მაინც რომ ჩვენის გადასახადი აპრილში კიდე გადასახდელი არ გქონდეს. თლიანად თბილისის მასშტაბით ბაზრობები დაიკეტოს, ყველანი ვიყო თვითიზოლაციაში სახლში. სახლში მივიდოთ, ბავშვებს ვერ ვეფერები. შიშის და სკოლები დაიკეტა, ბაღები დაიკეტა. მაინც ხომ მივდივართ ჩვენ იმ ბავშვებთან. აქ არის ისეთი ოჯახები, რომელიც მართლა დამოკიდებული არის ნებისმიერი დღის შემოსავალზე, ხო? და იყო თხოვნა, რომ რაღაც შეღავათი, მინიმუმ 2 კვირიანი, აი ამ არეულობის დროს თუ 2 კვირის შემდეგ ისევ გაგრძელდება ესეთი უბედურება, მაშინ უნდა კიდე რა თქმა უნდა იყოს გათვალისწინება, ხო? დეზინფექცია ტარდება, გნებავთ მიბრძანდით, აგერ დაცვისოთაში ჩაწერილია ვიდეო კამერები არსებობს, გახსენით ვიდეო კამერები, ნახავთ დეზინფექცია ტარდება. დირექცია ხდება ბიზნეს პროფესიას, ხდება მთავრობას, რასაც გადაწყვეტენ, საღამოს გამოცხადდება. ჯერჯერობით არ გადაუწყვეტავთ, რომ დაიკეტოს ხო ეს ფაზა? არა. იმ შემთხვევაში თუ თერგის ბაზრობის ადმინისტრაცია მოვაჭრეების მოთხოვნებს არ გაითვალისწინებს, მაშინ მოვაჭრეები იმუქრებიან, რომ ისინი უკვე გადაკეტავენ გზას და ამავდროულად არ გამოვლენ სამუშაო ადგილებზე. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ თერგის ბაზრობაზე ხმაური დილიდან არის და ისინი ითხოვენ 2 კვირით ბაზრობის დაკეტვას. ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქვეყნის მასშტაბით ცნობილია უკვე ის კლინიკები, რომელიც კორონავირუსით ინფიცირებულ პაციენტებს მოემსახურება. ეს კლინიკებია თბილისის ინფექციური და რესპუბლიკური საავადმყოფოები, საუნივერსიტეტო კლინიკა, გორის ჰოსპიტალი და ბოჭორიშვილის საავადმყოფო, ასევე ბათუმისა და ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოები. ამ საავადმყოფოებში პაციენტებისთვის 420 საწოლია გამოთავისუფლებული. პარალელურად ხელისუფლებამ ამერიკულ ფარმაცევტულ კომპანია გელიათან უკვე დაიწყო მუშაობა, რომ პრეპარატი
რემდესივერის საჭიროების შემთხვევაში გამონაკლისის სახით მიაწოდონ საქართველოს. პრეპარატ რემდესივირს ამ დროისთვის კორონავირუსის წინააღმდეგ ტესტავენ, თუმცა ის ოფიციალურად COVID-19-ის წინააღმდეგ გაყიდვაში ჩაშვებული არ არის. საქართველოს უკვე დაიწყო ზრუნვა იმისთვის, რომ ეს მედიკამენტი შემოიტანოს. რემდესივირი საქართველოს არ აქვს და არც ერთ ქვეყანას არა, არცეც არა იმ რამოდენიმე ქვეყანას, ვინც გამოსვლას გადის, აქვს, მაგრამ სხვებს არ აქვს. ეს მედიკამენტი იმიტომ არ აქვს, რომ ის არ გამოიყენება ჯერ არც ერთი დაავადების სამკურნალოდ, ის შეიქმნა 2013 წელს ებოლას სამკურნალოდ, მაგრამ ებოლაზე არ იმუშავა იმ მედიკამენტმა. მაგრამ ეხლა მიდის გამოსვლა ამ კორონავირუსზე და ბოლომდე არ არის მტკიცებულებები, რომ ამაზე კარგად მუშაობს, მაგრამ სხვა მედიკამენტებს ჯობია. ამერიკის შეერთებულ შტატებში 600 კაციანი კოჰორტი ჩაერთო უკვე ამ კვლევაში 1 მარტიდან. ვინაიდან ეს არ არის სრულიად ახალი ფორმულა და ის არსებობდა, როგორც ვიცით, ებოლასთვის შეიქმნა, თუმცა მაინც და მაინც ეფექტური ებოლასთვის არ აღმოჩნდა, მაგრამ გარკვეული ფაზები გავლილი აქვს, ამიტომ შემჭიდროებულ ვადებში შეიძლება დასრულდეს, თქვათ, და იმასაც კი წერენ, ეს რამდენად რეალისტური არ ვიცი, რომ შეიძლება მაისისთვისაც კი უკვე გქონდეს ინფორმაცია და შესაძლებელი გახდეს მისი საყოველთაო გამოყენება. ამიტომ ეხლა ველოდებით აი ამ კვლევის შედეგებს და თუ გაამართლებს და ამის დიდი იმედი გვაქვს, ძალიან სწრაფად შეიძლება ამ სეზონზევე ეს მედიკამენტი უკვე გამოყენებადი გახდეს. 47 წლის ქალი, რომელიც პარიზით თბილისის თვითმფრინავის რეისის მგზავრი იყო და თელავიდან თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს, კორონავირუსი დაუდგინდა. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. მისი ინფორმაციით, რეგიონში 2 საკარანტინო ზონაა, სადაც თელავის ერთ სასტუმროში 24 პაციენტი, ნაწილი კი სხვა სასტუმროშია განთავსებული. მისივე თქმით, ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ბოლო მონაცემებით კახეთში 110 ადამიანი იმყოფება თვით იზოლაციაში. გუშინ 3 ადამიანი, რომელიც იზოლაციის წესს არ ღვევდა, იძულების წესით საკარანტინო სივრცეში გადაიყვანეს. პარიზის თბილისის რეისის მგზავრების იყვნენ ჩამოყვანილი თელავში ერთ-ერთ სასტუმროში, მათგან ერთ-ერთ ქალბატონს, რომელიც ბელგიიდან იყო ჩამოსული, აღინიშნა ტემპერატურა, ის გადაყვანილი იქნა ჯერ თელავის რეფერალურ კლინიკაში, ხოლო შემდეგ თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში და მას დაუდასტურდა კორონავირუსის არსებობა, თუმცა მას არავისთან კახეთის რეგიონში კონტაქტი არ ქონია. აქტიური მოძიება იმ ადამიანების, ვინც ჩამოსულებიან უკვე ნებისმიერი ქვეყნიდან და მათზე ზედამხედველობის განხორციელება. ბოლო მონაცემებით, ანუ გუშინდელი მონაცემებით 110 ადამიანი იმყოფება თვითიზოლაციაში კახეთის რეგიონში. ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული ახალგაზრდა ქალის მდგომარეობა კი, რომელსაც ასევე კორონავირუსი დაუდგინდა, სტაბილურია. მისი ანალიზის პასუხები გუშინ გახდა ცნობილი. ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისთვის საეჭვო სიმპტომებით მეორე პაციენტი შეიყვანეს, მას აუღეს უკვე ანალიზი და პასუხს დღის ბოლოს ელოდებიან. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ორივე მათგანს სხვა პირთან არ ქონია შეხება. ისინი აეროპორტიდან კარანტინში, შემდეგ კი კლინიკაში მოათავსეს. კორონავირუსით ინფიცირებული ქალი საფრანგეთიდან ჩამოვიდა. ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში იმყოფება 2 პიროვნება, მათ შორის ერთი ლაბორატორიულად დადასტურებული, ერთი შესაძლო საეჭვო შემთხვევა, რომლის ლაბორატორიული დიაგნოსტიკის შედეგი გვეცოდინება რამდენიმე საათში. პაციენტი მოემგზავრებოდა ერთ-ერთი მაღალი რისკის შემცველი ქვეყნიდან, ის პირდაპირ ქუთაისის აეროპორტიდან გადაყვანილი იქნა ბათუმის საკარანტინო სივრცეში. მას შეხება არ ქონია მოსახლეობის ზოგად პოპულაციასთან არც არავისთან თავისი ჯგუფის გარდა. ყველა კონტაქტი აღწერილია, ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგია, ყველაზე მotvelყურეობა დამყარებულია, თუ კი რაიმე საეჭვო მაინც გამოვლინდება, ეგრევე დაუყოვნებლივი ზომები გატარდება. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში მოთავსებული 11 პაციენტიდან კორონავირუსი არც ერთს დაუდგინდა. ანალიზის პასუხები ლუგარის ლაბორატორიიდან კლინიკაში დღეს მიიღეს. საავადმყოფოს მთავარი ექიმის თქმით, პაციენტებს საჭიროების მიხედვით მიეცემა დანიშნულება და ნაწილი სახლში გაეწერება. მისივე ინფორმაციით, კორონავირუსისთვის დამახასიათებელი სიმპტომებით კლინიკაში საქართველოს მოქალაქე მიიყვანეს, რომელიც საფრანგეთიდან ჩავიდა. 4 პაციენტის ანალიზი ლუგარის ლაბორატორიაშია და პასუხებს დღის ბოლოსთვის ელოდებიან. იმერეთში 3 საკარანტინო სივრცეა მოწყობილი, საჩხერის, წყალტუბოსა და საირმეს საკარანტინო ზონებში 200-მდე პირი იმყოფება. წყალტუბოშია, როგორც მოგეხსენებათ, სანატორიუმში განთავსებული და დღეს დილის მონაცემებით ყავს იქ 103 ბენეფიციარი. ამჟამად გუშინ საღამოს ასევე დაიტვირთა საირმე, კურორტ საირმის საკარანტინო სივრცე, სადაც მოხდა განთავსება
ღამით 35 ბენეფიციარის, რომელიც საფრანგეთის რეისით ჩამოვიდა საქართველოში, ხოლო სადღაც დილის საათებში დამატებით კიდე შევიდა ბრიუსელის რეისით 9 ბენეფიციარი, ამჟამად იქ იმყოფება 44 ადამიანი. დღეს მდგომარეობით საჩხერის საკარანტინო სივრცეში ყავს 29 ბენეფიციარი დარჩენილი, 11-მა დატოვა დღეს დილით საკარანტინო სივრცე და ეს გადაწყვეტილება მიღებულია, რა თქმა უნდა, თვითიზოლაციაზე გადაყვანასთან დაკავშირებით. 13 გამოკვლეულია, პასუხები არის უარყოფითი. ეხლა გადაწყდება, ვინც დაკვირვების ზონაში დარჩება, ვინ საიზოლაციო ზონაში გადავა კარანტინში. 4 ღამის საათებში არის მიღებული, მათი ანალიზის აღება მოხდება დღეს და ვარავადად საღამოს დღის მეორე ნახევარში უკვე პასუხები გვექნება. ერთ-ერთი კლინიკა, რომელიც ასევე კორონავირუსით ინფიცირებულებს მიიღებს, გორის სამხედრო ჰოსპიტალია. კლინიკამ სრულად გაათავისუფლა ბოქსირებული განყოფილებები, სადაც ამ დრომდე 25 პაციენტს აკვირდებოდნენ. საჭიროების შემთხვევაში COVID-19-ით ინფიცირებულ სულ 40 პაციენტს მიიღებენ. პარალელურად ფუნქციონირებს ჰოსპიტალთან არსებული საკარანტინე სივრცეც, სადაც ამ დროისთვის 27 ადამიანი იმყოფება, მათგან 11 სამხედრო პირი. ბოლო ინფორმაციით არც ერთ მათგანს ვირუსის დამახასიათებელი სიმპტომები არ აღენიშნება. საჭიროების შემთხვევაში მივიღებთ დაინფიცირებულ პაციენტებს. აქედან გამომდინარე მოხდა მყისიერი რეაგირება ჯანდაცვის სამინისტროსთან მჭიდრო კოორდინაციით და გუშინ გაყვანილი იქნა 25 პაციენტი სხვადასხვა საკარანტინო სივრცეებში. გამოვანთავისუფლეთ ჩვენ ინფექციური ბლოკი, სადაც შეიძლება განთავსდეს არსებული პაციენტები. არ მიგვიღია ჩვენ ამ ეტაპამდე რამე საეჭო ესეთი პაციენტი. ამ დღეების განმავლობაში აღებული ანალიზები უარყოფითია და რა თქმა უნდა აფიქსირდება ჩვენთან კორონავირუსი. ელექტრონული სწავლის მოდელზე გადადიან საქართველოს უმაღლესი სასწავლებლები. დისტანციურ რეჟიმზე უკვე გადავიდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ასევე ილიას უნივერსიტეტი. პირველი ონლაინ ლექციები უკვე ჩატარდა. სტუდენტებს შეუძლიათ ინტერაქტიულად ჩაერთონ სასწავლო პროცესში, ან ლექციები ელექტრონულად მიიღონ. ეს არის პირველი ცდელობა იმისა, რომ გადავიდეთ ეტაპობრივად ელექტრონულ სწავლებაზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ISET-ში, ეს არის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, რომელიც თავაზობს უკვე დღეს დილიდან დაიწყო ბაკალავრებისთვის მიწოდება ლექციების, ახლა არის სამაგისტრო პროგრამების ლექციები მიმდინარეობს, 4 ლოკაციიდან მიდის ეს ლექციები. თავისთავად გადასვლა ელექტრონულ სწავლებაზე სრულად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2770 კურსი არის ამ სემესტრში. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვისწავლით ერთად მოძრაობას ამ მიმართულების, სტუდენტების, პროფესორების. ლექციები ჩატარდება ონლაინ რეჟიმში, სადაც სტუდენტი სახლიდან დარეგისტრირდება შევა სისტემაში, დაესწრება ლექციას, ლექტორი ონლაინ რეჟიმში ლაივ მიაწოდებს მას ლექციას. უზრუნველყოფილი არის სალექციო კურსი სმარტბორდებით, ანუ ჭკვიანი დაფებით, სადაც ატვირთული არის როგორც სალექციო პრეზენტაცია, ასევე ლექტორი თუ წერს დაფაზე, ამას ასევე ხედავს სტუდენტი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ვებინარი, სადაც სტუდენტი იღებს მონაწილეობას ინტერაქტიულ რეჟიმში. მას აქვს საშუალება გამოთქვას კომენტარი, დასვას შეკითხვა და ასე შემდეგ. დისტანციურ რეჟიმში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიწყო სწავლა ყველა ფაკულტეტზე, ჩვენ ელექტრონული პროგრამა არგუსის მეშვეობით, ლექტორები ტვირთავთ სასწავლო მასალებს, წერთ ვიდეოებს, პროგრამა ამის საშუალებას იძლევა და მთლიანად ვართ გადასული დისტანციურ რეჟიმში, იმისთვის რომ სტუდენტები არ მოვიდნენ აქ და რაიმე ტიპის საფრთხე არ შეექმნათ მათ ჯანმრთელობას. რეკომენდაციები შეიმუშავა განათლების სამინისტრომ სკოლებისთვისაც უწყება მოუწოდებს სკოლებს განახლებული სასწავლო პროცესი ისე დაგეგმონ, რომ სრულად იყოს გეგმის მიზნები მიღწეული. განათლების სამინისტრო სკოლებს დისტანციურ კომუნიკაციაზე გადასვლას თხოვს. განათლების სამინისტრო უშუალოდ სისტემა გამართულია იმისთვის, რომ ონლაინ სწავლება შესთავაზოს საჯარო სკოლებს. ამისთვის აქვს ლიცენზია გამოიყენოს Microsoft-ის პროგრამა 365, რომელიც სრულად ეხება საგანმანათლებლო პროგრამებს, იმის გამო, რომ ვითვალისწინებთ სხვადასხვა გამოწვევებს, მასწავლებლის კომპეტენციას, სოციალურ ფონს, იმასთან დაკავშირებით, რომ ყველგან ხელმისაწვდომი არ არის ინტერნეტი.
შესაბამისად ონლაინ სწავლება ეს არის ერთ-ერთი საშუალება და გზა განათლების მიღების. საკარანტინო ზონების ციხეებში, საპყრობილებში ახალი ბრალდებულები მხოლოდ სამედიცინო შემოწმების შემდეგ ხვდებიან. სამედიცინო შემოწმების ცენტრები კი ციხის გარეთ არის მოწყობილი. თუ ბრალდებულს არანაირი სიმპტომი არ აქვს, ხოლო მის ახლობელს უახლოეს წარსულში უცხოეთში მოგზაურობის ისტორია არ აქვს, მაშინ ისინი საკარანტინო ზონაში თავსდებიან, სადაც 21 დღეს გაატარებენ, ხოლო თუ კი ბრალდებულს რაიმე საეჭვო სიმპტომები აღმოაჩნდა, ასეთი ბრალდებული ციხეში ვერ ხვდება და კლინიკაში გადაყავთ. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ტარდება სპეციალური სკრინინგი. ბრალდებული, რომელიც ნამყოფია ბოლოური კვირის განმავლობაში საზღვარგარეთ, ან მასთან დაკავშირებული პირი, ოჯახის წევრი იქნება ეს თუ ახლობელი, ან თუ აღმოჩნდა რაიმე საეჭვო სიმპტომი, დაწესებულება არ ღებულობს ბრალდებულს. რაბედიელი საკონსტიტუციო ცვლილებებს იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა. ხელისუფლება ამ ეტაპზე არ ჩქარობს საგანგებო რეჟიმის გამოცხადებას, თუმცა თუ საგანგებო ზომები მიღებული იქნება, საკონსტიტუციო განხილვები ვეღარ ჩატარდება. რა გამოსავალი არსებობს ამ შემთხვევაში და რა რეკომენდაციებს აძლევს ოპოზიცია ხელისუფლებას. ნათია გოგსაძე ესაუბრა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს და ამ კითხვებით მასთან გადავდივართ. ნათია, გისმენთ. დიახ, კონსტიტუციის 77 მუხლის მე-7 ნაწილი პირდაპირ განმარტავს, რომ იმ შემთხვევაში თუ კი გამოცხადდება საგანგებო მდგომარეობა, მაშინ საკონსტიტუციო განხილვებისთვის დრო და სივრცე აღარ იქნება კანონიერი, თუმცა ამის მიუხედავად ოპოზიციის წევრები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც საგანგებო სიტუაციის გამოცხადება იმისთვის, რომ მოხდეს ეფექტური ზომების გატარება კორონავირუსთან საბრძოლველად. ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ განხილვები მოხდეს ონლაინ სივრცეებში, ასევე ვირტუალური შეხვედრები ჩატარდეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ოპოზიციის წევრები აცხადებენ, რომ წინა განხილვებიც ატარებდა ძალიან ფორმალურ ხასიათს და აქედან გამომდინარე, რომ ეს ფორმალური განხილვები მიმდინარეობდა 2 თვის განმავლობაში, ამის შემდეგ ხელისუფლებისთვის ეს არ აღმოჩნდა მაინც და მაინც დამაბრკოლებელი და ბარიერი იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები ჩაეგდოთ. აქედან გამომდინარე, ოპოზიციის წევრები ამბობენ, რომ პირველი რომ საკონსტიტუციო ცვლილებების გასატარებლად აუცილებელი იქნება ხელისუფლების პოლიტიკური ნება, საგანგებო სიტუაციის გამოუცხადებლადაც შესაძლებელია კორონას წინააღმდეგ საგანგებო ზომების მიღება, ხოლო რაც შეეხება თავად ოპოზიციის გადაწყვეტილებას, ისინი ისედაც აპირებდნენ, რომ მხოლოდ კენჭისყრაში შეერთებოდნენ საკონსტიტუციო ცვლილებების გატარების პროცესს. ფიქრობ ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა და მთლიანად საზოგადოების მობილიზება იმ აკრძალვების და შეზღუდვების გარშემო, რომელიც დღეს დაწესებულია საქართველოში, საშუალებას გვაძლევს, რომ საგანგებო მდგომარეობის ფორმალური გამოცხადების გარეშეც ვებრძოლოთ და ეფექტურად ვებრძოლოთ კორონავირუსს. რაც შეეხება საკონსტიტუციო განხილვებს, ეს განხილვები ისედაც ფორმალისტურ ხასიათს ატარებს, არანაირი რეალური დატვირთვა ამ პროცესს არ გააჩნია, ამიტომ მე ვერ ხედავ პრობლემას, რომ შექმნილი ვითარების გათვალისწინებით ეს პროცესი კიდევ უფრო გამარტივდეს და ჩატარდეს, ვთქვათ, იმავე ონლაინ რეჟიმში ან ონლაინ კონფერენციების რეჟიმში. ხელისუფლებას, როდესაც სურს, რომ მიიღოს საკონსტიტუციო ცვლილება, შეუძლია, რომ ძალიან ფორმალიზებულად გაიაროს ეს პროცესი, თუმცა, როდესაც ამის სურვილი აქვს, ასევე შეუძლია, რომ დასრულებული საკონსტიტუციო ცვლილება ჩააგდოს კენჭისყრის დღეს. ამიტომ ბერკეტები ამ შემთხვევაში არის ხელისუფლების ხელში. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მათ, ასე ვთქვათ, მიუცეთ შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში შექმნილი ვითარება გამოიყენონ აღებული ვალდებულებების შესრულებაზე უარი სათქმელად, რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას და პოლიტპატიმრების გათავისუფლებას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მოცემულობით გაურკვეველია საკონსტიტუციო პროცედურა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაზე, რატომ არის აუცილებელი იმ ღონისძიებების გასატარებლად, რაც უკავშირდება ვირუსის გავრცელების აღკვეთას და ამისთვის წინაღობის გაწევას. ოპოზიციის წევრები კიდევ ერთხელ გამოხატავენ თავიანთ მყარ გადაწყვეტილებას იმის შესახებ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები აუცილებლად უნდა იქნეს მიღებული, თუ კი ქვეყანას სურს, რომ დემოკრატიული განვითარების გზას არ გადაუხვიოს, თუმცა ამავდროულად კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს პოლიტპატიმრების გათავისუფლება და ეს ორი ძირითადი და ფუნდამენტური შეთანხმება, რომელიც მოხდა საერთაშორისო ორგანიზაციების, საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით, აუცილებლად ერთობლივად იქნეს განხორციელებული.
ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართულ ოცნებაში ამტკიცება, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა არ გადაიდება, უმრავლესობის თქმით, იმ შემთხვევაშიც კი თუ ქვეყანაში საგანგებო ვითარება გამოცხადება, გამოინახება გზები, რომლითაც საზოგადოებასთან იმ ძირითად ცვლილებებზე იმსჯელებენ, რომლითაც 2020 წლის არჩევნებისთვის კონსტიტუციაში ცვლილებები უნდა შევიდეს. საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია ამ კვირაში შეიქმნება. გამერწმუნეთ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დღევანდელი მდგომარეობა, დღევანდელი გამოწვევა ვირუსთან დაკავშირებული არ გახდეს შეფერხების მიზეზი საკონსტიტუციო განხილვების. ამიტომ ჩვენ ვადებში, დაჩქარებულ რეჟიმშიც კი შესაძლებელია რეგლამენტის მიხედვით ჩავატარეთ მათ შორის საყოველთაო სახალხო განხილვებსაც. ამ განხილვებს ჩვენ შევეცდებით, რომ ჩავატაროთ დისტანციური ფორმით. მოგეხსენებათ, რომ მინიმუმ 2 რეგიონში მაინც უნდა გაკეთდეს. ამიტომ ჩვენ მოვახერხებთ ისე, რომ არ გამოურიცხავ ეხლა მე სავარაუდოდ გეუბნებით, რომ ტელეხიდების მეშვეობით, ან სხვა საკომუნიკაციო წყაროების მეშვეობით დავждეთ მოუყვეთ საზოგადოებას იმ ტექსტის, იმ ცვლილების შესახებ, რაც შედის კონსტიტუციაში და ამ გზით ჩვენ დავაზღვიოთ, რომ არანაირი შეფერხება სახალხო განხილვებს არ ქონდეს. კომისია იქნება შექმნილი საერთო სახალხო განხილვის და ეს კომისია დეტალებს გადაწყვეტს თუ რა ტიპით და რა ფორმატით უნდა მოხდეს საერთო სახალხო განხილვა. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ კომისია ნამდვილად უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ცვლილებები მაქსიმალურად ეს იქნება ვიდეო ჩართვები თუ სხვა ნებისმიერი ტექნოლოგიური საშუალებები უზრუნველყოფს საზოგადოების ინფორმირებულობას ამ კონსტიტუციაში ცვლილებებთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის გადადების აუცილებლობას ვერ ხედავენ კონსტიტუციონალისტებიც. მათი თქმით, ერთვიანი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემთხვევაშიც კი მოესწრება განხილვები და შესაბამისად 2020 წელს არჩევნები იმ სისტემით ჩატარდება, რასაც ახალი მოდელი და ცვლილებები ითვალისწინებს. საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად საგანგებო მდგომარეობის დროს კონსტიტუციური ცვლილებების განხილვის პროცესი ჩერდება, მანამ სანამ საგანგებო მდგომარეობა არ დამთავრდება. კონსტიტუციის განხილვის ცვლილებების პროცესს აუცილებლად ჭირდება საერთო სახალხო განხილვა, თუმცა ამ პროცესის წარმართვა მათ შორის გარკვეულ ეტაპზე დისტანციურ რეჟიმში, თუ ეს საგანგებო მდგომარეობა არ იქნება, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი და მაქსიმალურად უნდა იყოს ეს რესურსები გამოყენებული იმისთვის, რომ პრინციპში დაარსებობს დღეს ტექნიკური საშუალებები ამისთვის, რომ მაქსიმალურად თავი არიდოთ მასობრივი შეკრებებისაგან. ახლა არ არის პოლიტიკური დაპირისპირების დრო, ჩვენი მთავარი მტერი კორონაა. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ამის შესახებ მთავარ არხზე კვირის აქცენტებში ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ ქვეყანა მსოფლიო პრობლემას რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად გაუმკლავდეს. ეს ჩვენი ნომერ პირველი მტერი არის არა ივანიშვილი და არა ეს ნომერ პირველი მტერი ჩაანაცვლა კორონა. კორონა არის საქართველოს მტერი და ამიტომ ყველა უნდა გავერთიათ ამ მტერთან საბრძოლოდ. ჩვენ არა ვართ ახლა ოპოზიციაში ერთმანეთს. ჩვენ ყველანი ვართ ოპოზიციაში. ამ დიდ გამოწვევას რომელიც აქვს საქართველოს. ამიტომ ყველამ უნდა დავიწყოთ ახლა ოპოზიციონერობა ამ ეტაპზე ერთმანეთს ვიბართ. შემდეგი 2 თვე. როდესაც ეს შეიძლება იყოს ფატალური ჩვენი ახლობლებისთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის. აქ ახლა როცა ესეთი სიტუაცია რა პოლიტიკის დრო რჩება, მე ვხედავ პოლიტიკის დროს, ჩემი აზრით ძალიან კარგი რაღაცა შვებიან ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომ აქტიურობენ იმაში, რომ დაავადებულებთან მიაქვს საჭმელი, აკონტროლებენ იმას, რომ ფული სწორად დაიხარჯოს. ესეთი რაღაცები სწორია. ესეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს საზოგადოების მხრიდან, რომ იყოს მონიტორინგი, როგორ და რა იხარჯება, სად მიდის, ეს ნამდვილად სწორია. ახლა ჩვენ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს ჩვენ ქვეყანას მადლობა უთხრა დაუჯეროთ ჩვენ ექიმებს. არხის დამფუძნებლის გიორგი ბრუას სასამართლო პროცესზე დღეს ბრალდების 4 მოწმენდა იკითხა. ესენი არიან პოლიციელები, რომლებიც საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობდნენ. დღეს დაცვის მხარემ დააყენა შუამდგომლობა აკვეთის ღონისძიების პატიმრობის გაუქმების შესახებ, თუმცა მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. ნინო გაზელიანი შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, რა ინფორმაცია მიაწოდა მოწმემ სასამართლოს? კეთი დღეს დაიკითხა ბრალდების მხარის მოწმე პოლიციელი, რომელიც ჩართული იყო საგამოძიებო მოქმედებებში, მან ასევე მოყვა თუ სად იმყოფებოდა იმ მომენტში, როდესაც პოლიციის სამმართველოში შევიდა ოპერატიული ინფორმაცია და მან დაადასტურა, რომ რუსთაველის გამზირზე შეკრიბა რამდენიმე პოლიციელი დეტექტივების სამმართველოს უფროსმა როლანდ მესხმა და მიაწოდა ეს ინფორმაცია, რომ გიორგი რურუა რამდენიმე თანხმლებ პირთან ერთად გადაადგილდებოდა ქალაქში წუნეთის მიმართულებით. ასევე
ასევე პოლიციელმა და ბრალდების მხარის ერთ-ერთმა მოწმემ მაჭარაშვილმა კი განაცხადა, რომ როლანდ მესხი იმყოფებოდა პოლიციის სამმართველოში. ამ ფაქტობრივად ურთიერთგამომრიცხავი ჩვენება მისცეს პოლიციელებმა როლანდ მესხის ადგილმდებარეობასთან დაკავშირებით. დღეს მოწმემ, რომელიც დაბარებული იყო, ფაქტობრივად ბევრ კითხვაზე თქვა, რომ არ ახსოვდა დეტალი და ეს არც გაკვირვებია დაცვის მხარეს, ვინაიდან მათი თქმით ფაქტობრივად ის საგამოძიებო მოქმედებები, რაზეც მოწმე საუბრობდა, არ ჩატარებულა, მათ შორის არც ჩხრეკა შემთხვევის ადგილზე და არ არის გამორიცხული, რომ მოწმემ ბევრ დეტალზე ვერ ისაუბრა, ასევე ურთიერთჩვენებების ურთიერთგამომრიცხავ მოწმეთა ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებებზე გაამახვილა ყურადღება თავის სიტყვით გამოსვლის დროს გიორგი რურუამ პროცესზე. ბატონო მაჭარაშვილმა განაცხადა ასევე, რომ 12:55 წუთზე ატვირთა მან შეტყობინება, რომელიც შემდეგ აუტანა ბატონ როლანდ მესხს. როლანდ მესხმა დააწერა ბატონ მაჭარაშვილს, რაც ჩვენ გაგვიკვირდა, ხოლო შემდეგ კითხვაზე თუ რატომ დააწერა, მაჭარაშვილმა თქვა, რომ მე დამაწერა, მე არ ვიცი და მე ჩავაბარე ადმინისტრაციაში, ჩვეულებრივ როგორც ხდება საქმის წარმოება. ანუ გასაკვირია, როდესაც როლანდ მესხი ერთი მაჭარაშვილის განცხადებაში იმყოფება თბილისის საქალაქო სამმართველოში და მეორე მხრივ ბატონი ხუფენიას განცხადებით იმყოფება რუსთაველზე. ეს შეუსაბამოა. საერთოდ ბატონო სამართლე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მე კიდე ერთხელ ვთქვი თავს დავნაშავად, არც საერთოდ არ ყოფილა, საერთოდ არ მქონია მე იარაღი. თუ და კიდე ერთი მე საკანში ვფიქრობდი წინა სიტყვასთან დაკავშირებით. საერთოდ პოლიცია მე გასაგებია რომ ტყუილი რთულია რომ მოიგონო ხანდე ხალხში ერთმანეთს ტყუილს ვერ დაამთხოვენ თან ნერვიულობენ გასაგებია რომ ტყუილში გაეხლართებიან მაგრამ მე როდესაც მე მეძებენ სიტყვაზე ბჭყალებში და ვიმყოფები 10 მეტრში რომელიც არც გაიხსენა საერთოდ რა ადგილზე იდგა დაიკითხა პოლიციელი ლევან ადეიშვილი რომელიც მონაწილეობდა გიორგი რურუას დაკავებაში და ფაქტობრივად გამოაშკარავდა რომ ეს ადამიანი დღეს სასამართლოს აძლევდა ცრუ ინფორმაციას კერძოდ მან სასამართლოს მისცა ყალბი ჩვენება აღსანიშნავია რომ ის ყველაფერზე ამბობდა არ მახსოვს არ ვიცი მაგალითად თვითონ რა მანქანითაც გადაადგილდება მის მფლობელობაში არსებულ ავტომობილზე რომელზეც თურმე 6 თვეა ერთი ნომერი აქვს რა ნომერია ესეც კი არ ახსოვდა ეს ადამიანი გვიყვებოდა თუ რა ნივთები ამოიღეს ჩხრეკის შედეგად გიორგი რურუასგან მაშინ როდესაც ესეთი ჩხრეკა ფიზიკურად არ ჩატარებულა ადგილზე და ამოღებულ ნივთებში პოლიციელმა დაგვისახელა ტელეფონი და საფულე ხოლო ჩვენს კითხვაზე სხვა ნივთი ქონდა თუ არა მან თქვა რომ არ ქონია მაგალითად შევეკითხეთ პარალონზე და გითხრა რომ გიორგი რურუას პარალონი არ ქონია მოწმემ ცალსახად დაადასტურა მისი მონაწილეობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების ნამდვილობა მან განმარტა რომ ნამდვილად ჩატარდა ჭავჭავაძის გამზირდე სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე გიორგი რურუას ჩხრეკა დაადასტურა რომ ბრალდებულისაგან ნამდვილად იქნა ამოღებული ცეცხლსასროლი იარაღი ჭიდითა და ვაზნებით და ასევე დაადასტურა რომ აღნიშნულის შემდეგ მას შემდეგ რაც ჩხრეკა დასრულდა იგი დაკავებული იქნა ბრალდებულის სახით. მას არ გაუკეთებია დეტალური ჩამანათვალი სხვა პირადი ნივთებისა, რომელიც იქნა ჩხრეკის შედეგად ამოღებული, მაგრამ არ უარყვია საგამოძიებო მოქმედების შედეგად აღნიშნული ნივთების ამოღების ფაქტი. შეკრიბა დეტექტივების სამმართველოს უფროსმა რომი მესხმა და გითხრა რომ სამმართველოში იყო შემოსული ოპერატიული ინფორმაცია რომ აღნიშნული პიროვნება გიორგი რურუა თანხმლებთან ერთად მოძრაობდა ქალაქში და უნდა გადაადგილებულიყო წმეთის მიმართულებით. აღნიშნულთან გამომდინარე შეიკრა ოპერატიული ჯგუფი შეიქმნა მე ბექა მახარაძე, დათო დვალიშვილი და გამომძიებელი გიგა დარსაველიძე. გადმოყვანილი იქნა პიროვნება ჩვენს მიერ და დაიწყო პირადი ჩხრეკა. პირადი ჩხრეკის დროს ბექა მახარაძემ უკანა მარჯვენა საქამდედან ამოიღო ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც ბექა მახარაძის მიერ იყო რომელშიც სამი ჭიდი და ერთი იყო ისე კონდამიცემული იარაღს, რომელიც ბექა მახარაძემ განუხდა გამძებლის მიერ იქვე იყო ისა რა ქვია დაილუქა ექსპერტიზის პარკში და ჩავსვით მანქანის აღნიშნული პიროვნება.
მაგრამ ეს გარძელდა ჭრეკა. შემდეგ საცობების გამო აღნიშნული პიროვნება გადავიყვანეთ ქალაქ თბილისის პოლიციის დეპარტამენტში. ადვოკატების შეფასებით, იქიდან გამომდინარე, რომ მოწმეებმა ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია მიაწოდეს და მათი შეფასებით ბრალდების მხარის თლიანი მასალების საქმის აგებული არის ანონიმური წყაროს მიერ მიწოდებულ ინფორმაციაზე, მისი დაკითხვა კი შეუძლებელია და შესაბამისად შეუძლებელია ამ ინფორმაციის ნამდვილობის დაზუსტება. იქიდან გამომდინარე, მიაჩნიათ, რომ აღკვეთის ღონისძიება საერთოდ უნდა გამოქვმებულიყო და ფიქრობენ, რომ არ არსებობს საფუძველი გარდა იმისა, რომ ეს საქმე არის გაყალბებული და პოლიტიკური, რომ გიორგი რურუა პატიმრობაში იმყოფებოდეს. ინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კორონავირუსის პრევენციისთვის დროებით შეჩერებული მუნიციპალური პროგრამების თანამშრომლები ხელფასებს მიიღებენ. კახა კალაძის თქმით, გაგრძელდება საცურაო აუზების, სპორტული კომპლექსებისა და კულტურულ-საგანმანათლებლო პროგრამების დაფინანსებაც, მათ შორის აუტისტი ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამაც. გაგრძელდება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრების, საცურაო აუზების, სპორტული სკოლების, პედაგოგ-მასწავლებლების ხელფასების დაფინანსება. კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული საფრთხის პერიოდის დასრულების შემდეგ პედაგოგ-მასწავლებლებმა უნდა აანაზღაურონ ყველა გაცდენილი საათი. გაგრძელდება სოციალურად დაუცველი მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეების, ასევე არამოთხოვნადი სპეციალობებით დაინტერესებული მოსწავლეების პროგრამების დაფინანსება. გაიცემა მერიის ბალანსზე არსებული კულტურული, სპორტული, საგანმანათლებლო და ახალგაზრდულ ცენტრებში დასაქმებული პერსონალის, მწვრთნელებისა და პედაგოგების მარტის თვის სახელფასო ანაზღაურება. ევროპული საქართველოს მთავრობას მიმართავ სავალდებულო საპენსიო შეტანები 8 თვით შეჩერდეს. საპარლამენტო ოპოზიციაში აცხადებენ, რომ დასაქმებულები თანხებს თავიანთი მზარდი ხარჯების დასაფარავად გამოიყენებენ. მეწარმეებსა და დამსაქმებლებს დარჩებათ 83 მილიონი ლარი, რაც შეასუსტებს სამუშაო ადგილების დაკარგვას და უმუშევრობის ზრდას ქვეყანაში. მათივე ინფორმაციით, სახელმწიფო ბიუჯეტში გამოთავისუფლდება 133 მილიონ ლარზე მეტი, რაც საჭირო იქნება ჯანდაცვისა და სოციალური ხარჯების დასაფარად. ჩვენი შეთავაზება არის მარტივი, რომ ამ შემდგომი თვეების განმავლობაში, შემდეგი 7-8 თვის განმავლობაში ნოემბრამდე, ამ პერიოდში მაინც შეაჩერონ ეს პროგრამა, ამის შედეგად ფული დარჩება დასაქმებულს, ანუ ჩვეულებრივ ადამიანს, დამსაქმებელს და სახელმწიფოს დაზუგავს ბიუჯეტის ფულს, რომელიც უნდა იქნას გამოყენებული სხვა რაღაცებისთვის. იმედი მაქვს, რომ ამ წინადებას მაინც სერიოზულად განიხილავენ, იმიტომ რომ რეალური დახმარება ჩვენი მოქალაქეების, მეწარმეების და სახსრების განთავისუფლება ბიუჯეტიდან მოხდება ამ წინადების შედეგად. მთავრობას ინიციატივით მიმართავს პოლიტიკური გაერთიანება ლელოს. მამუკა ხაზარაძის გუნდი ხელისუფლებას კორონავირუსის პრევენციისთვის მოუწოდებს შეიმუშაოს სამოქმედო გეგმა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მხარდასაჭერად. ლელოში მიაჩნიათ, რომ აუცილებელია გაკონტროლდეს საკონტროლო გამშვები პუნქტი და მოხდეს მოსახლეობის დახმარება მედიკამენტები და სხვა საჭირო ინვენტარით. როგორც აფხაზეთში, ისევე ცხინვალის რეგიონში სიტუაცია სამედიცინო თვალსაზრისით არის ძალიან მძიმე. სამედიცინო ინფრასტრუქტურა არის სრულიად მოუმზადებელი კორონავირუსისათვის. ამ ეტაპზე უკვე რამოდენიმე ადამიანი ცხინვალში გადაყვანილი არის კარანტინში. თუ ინფექცია შეაღწევს ამ ტერიტორიებზე, ჩვენ შეიძლება მივიღოთ ძალიან სავალალო შედეგი. ლელოს საქართველოსთვის გამოდის ინიციატივით საქართველოს ხელისუფლებამ შეიმუშაოს საკომუნიკაციო სტრატეგია და სამოქმედო გეგმა საქართველოს ნაწილის, აფხაზების და ოსების, ჩვენი თანამოქალაქეების მხარდასაჭერად, ასევე საკონტროლო გამშვებ პუნქტებზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოხდეს სტაციონარების გამოყოფა. მათ არ აქვთ არანაირი სამედიცინო დახმარება, არ აქვთ სამედიცინო საშუალებები, არ აქვთ ელემენტარული სადეზინფექციო და ნიღბების დონეზე სამედიცინო საშუალებები და იმ შემთხვევაში თუ გახდა საჭირო, რომ ჩაერთოს ლუგარის ლაბორატორია, აუცილებელია, რომ ყველა სინჯი წამოვიდეს თბილისში და მოხდეს საბოლოო ტესტირება. კორონავირუსით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის ფონზე სტუდენტური ომბუდსმენი პრემიერ-მინისტრს წერილით მიმართავს. ახალგაზრდები მოუწოდებენ ხელისუფლებას შეიმუშაოს სტრატეგიული გეგმა სწავლის საფასურის გადავაზრდებასთან დაკავშირებით და მაქსიმალურად გაითვალისწინოს სტუდენტთა ინტერესები. ორგანიზაციამ მზად არის სტრატეგიის შემუშავებაში მონაწილეობა მიიღოს.
მთავრობას გვინდა და უშუალოდ პრემიერ-მინისტრს გვინდა მივმართოთ წერილით, რომ მოახდინოს სწავლის აბასურის გადავადება უნივერსიტეტებში იმ ვადით, რა ვადითაც არსებული კრიზისი გაგრძელდება და ამისთვის ჩვენ ასე ვთქვათ მზად ვართ, რომ მასთან ერთად და სტუდენტებთან ერთად, და ჩვენს ორგანიზაციაში სხვა უნივერსიტეტების სტუდენტები არიან გაერთიანებული, შევხვდეთ მას და ამ სტრატეგიის შემუშავებაზე ერთად ვიმუშაოთ. დღეს საქართველოში არიან 10,000 სტუდენტები, რომლებსაც სხვადასხვა სოციალური პრობლემების გამო აქვს შეწყვეტილი სტატუსი და ვეღარ აგრძელებენ სწავლის მიღებას და ვფიქრობთ, რომ თუ სახელმწიფოს მხრიდან არ იქნება ქმედით ნაბიჯები გადადგმული ამ კუთხით და არ გაუწევენ შეღავათებს სტუდენტებს, შესაძლოა რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდოს. მოძრაობა შეცვალეს კამპანიის +1 მოხალისეების ფარგლებში მოხსნა თავშესაფარს ჩემი ოჯახის საკვები პროდუქტები მიუტანეს. კამპანიის იდეა რამდენიმე დღის წინ დაარსდა და მისი მიზანი ხანში შესული ადამიანებისთვის საკვებითა და მედიკამენტების მომარაგებაა. ახალგაზრდები ამბობენ, რომ რამდენიმე 1000 ადამიანმა უკვე გამოთქვა დახმარების სურვილი. დავუწყეთ ახალი კამპანია +1 მოხალისე, რის ფარგლებშიც ვაგრძელებთ უკვე ჩვენს მოქმედებას და ჩვენს დაპირებას, რომ ამ ვირუსის დროს, როდესაც საჭიროა ერთობა, აუცილებელია რომ მთელი ერი ერთად ვიდგეთ. ადამიანები, რომლებიც არიან იმ რისკის მატარებლები, რომ თუ ისინი გარეთ გავლენ და შეაძლებელია ვირუსი მარტივად შეეყაროთ მათ, ჩვენ გადავწყვეტეთ ეს ადამიანებს დავეხმაროთ და დავეხმაროთ მათ, ვინც იმყოფებიან საკარანტინო ზონებში. დღეს მოვედით მოხსნა თავშესაფარში, რომელსაც ქვია ჩემი ოჯახი, დაუდექით ამ ადამიანებს გვერდში და პირდებით, რომ მომავალშიც მსგავს ვითარებებში და არა მხოლოდ მსგავს ვითარებებშიც რითით შევძლებთ, მათ დავეხმაროთ. დღეს მდგომარეობით თავშესაფარში არის 6 ბენეფიციარი. Facebook-ზე ვნახეთ თქვენი წამოწყება, ყველასი ახალგაზრდების და მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ მე მკითხეთ მისამართი, გამოხატეთ სურვილი და მობრძანდით და გარკვეული სანოვაგე მოიტანეთ, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. და ბოლოს საკონსტიტუციო პროცედურების განხილვას მთავრობა დაჩქარებული წესით იწყებს ცოტა ხნის წინ პარლამენტში განცხადება მამუკა მდინარაძემ გააკეთა. არ არის სწორი, იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიციასთანაც ჰქონდა დღეს კომუნიკაცია, ჩვენ ერთი თვის გასაკეთებელს, რაც რეგლამენტით არის გაწერილი, შევეცდებით და მოვახერხებთ კიდევაც, რომ ერთი კვირის ვადაში გავიაროთ ყველა წესის დაცვით, რომ აქაც რეგლამენტის ნორმები არ დავარღვიოთ და იმ შემთხვევაში თუ რაიმე თქვათ განსაკუთრებული მდგომარეობა საგანგებო იქნება თუ კარანტინის რეჟიმი თუ ასე შემდეგაც გადაიწევს, ამ შემთხვევაშიც ჩვენ შეგვიძლია რომ ბოლოში, როდესაც საკონსტიტუციო განხილვები უკვე მომდევნო ფაზის შემდეგ ფინალისკენ წავა, მის პარალელურად, ანუ ერთი თვე აქაც მოვიგოთ მინიმუმ დროში, მის პარალელურად ზაფხულის დასაწყისში მოვახდინოთ საარჩევნო კოდექსზე მუშაობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ თამამად ვამბობთ, რომ ნებისმიერი სცენარისთვის მზად ვართ, ადამიანია და მისი ჯანმრთელობა მთავარი პრიორიტეტი, ამასობაში ჩვენ შეგვიძლია თავისუფლება, საკონსტიტუციო განხილვები, საკონსტიტუციო რეფორმა, შეთანხმების აღსრულება მოახერხოთ ისე, რომ მთავრობის გადაწყვეტილებებს არ შეუშალოთ ხელი, პირიქით მზად ვართ, რომ მაქსიმალურად მოვარგოთ ჩვენი დღის წესრიგი. პირიქით ჩვენ მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინოთ მთავრობის და ჯანდაცვის ორგანიზაციების რეკომენდაციები, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, ჩვენ ხანდაზმულ ადამიანებს, პარლამენტი თავის მხრივ ამ პროცესში იქნება თუ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესში მაქსიმალურად შეუწყობს ამ პროცესებში სტაბილურობას, მაქსიმალურად შეუწყობს ხელს აღსრულებას ერთი მხრივ შეთანხმების და მეორე მხრივ არ შეუშვით ნამდვილად ხელს თქვათ ნებისმიერ რეჟიმს, რომელიც იქნება მიჩნეული სწორად მიზანშეწონად საქართველოს მთავრობის მიერ. ოპოზიციასთან მქონდა კომუნიკაცია რომელ პოლიტიკურ პარტიებთან თუგეთ? ჩვენ მქონდა პრაქტიკულად ყველა საპარლამენტო სუბიექტთან კომუნიკაცია, ისინიც თანახმები არიან და მიესალმებიან იმას, რომ დაჩქარებულად შეიქმნას კომისია, ხვალ უკვე ჩვენ შევქმნით კომისიას და იქნება კომისიის პირველი სხდომა, შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში დისტანციურად მოვახერხებთ, რომ ჩავატაროთ საყოველთაო სახალხო განხილვის აუცილებელი კანონით რეგლამენტით გათვალისწინებული მინიმუმ 2 შეხვედრა და ამის შემდეგ უკვე შედგეს მეორე დღესვე შემდეგი სხდომა კომისიის და ეს ეტაპი გავიაროთ ძალიან მალე, რომ ნებისმიერი რეჟიმის აუცილებლობის პირობებში საკონსტიტუციო განხილვებსაც თავის მხრივ საფრთხე არ შეექმნას. ამ კრიზისის ფონზე სად არის მიცინე ინტერესებს თუ ქონდათ თქვენ მასთან კომუნიკაცია, რატომ არ ჩანს აქამდე პარტიის ხელმძღვანელთან არის ყოველდღიური კომუნიკაცია და ბუნებრივია ყველა აკეთებს თავის საქმეს აბსოლუტურად, ახალ დღის წესრიგს ძალიან გთხოვთ
ამ სიტუაციაში, როდესაც მთელი ქვეყანა, მთელი საზოგადოება გაერთიანებულია, რომ საქმე გავაკეთოთ და რისკები მაქსიმალურად შევამციროთ, აქ ახალ დღის წესრიგს სპეკულაციურს ძალიან თვალს შევქმნით, ყველა აკეთებს თავის საქმეს აბსოლუტურად და ამ ყველაფერს ქართულ საზოგადოებაში თქვენც მათ შორის ძალიან კარგად ხედავთ. არა კი, ეგრე. რაფორმაში უნდა გამოჩნდეს, თქვენ მითხარით და შევეცდები მივაწვდინო. ყოველდღიური კონტაქტი მაქვს. დიახ. მე ამ შემთხვევაში საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ვარ და ჩემს საქმეზე ვლაპარაკობ. მე ხო მეც კი არ ვლაპარაკობ მთავრობის მიერ გასაკეთებელ საქმეებზე, ეს არ არის პარლამენტის საქმე, მთავრობა თავის საქმეს აკეთებს, მე დღეს პარლამენტის მიერ განსახორციელებელ ქმედებებზე ვსაუბრობ და აქ უერთები ნებისმიერ მოწოდებას, რაც ჩემი მხრიდან უნდა გახმოვანდეს. მოდით სპეკულაციისთვის ნუ გამოვიყენებთ რაღაც კრიზისულ სიტუაციებს, ყველა აბსოლუტურად თავისი კომპეტენციის და ლეგიტიმაციის ფარგლებში აკეთებს თავის საქმეს და ძალიან გთხოვთ, ეხლა ამ თემებიდან რაღაცების გამოყანას ნუ შეეცდებით. პარტიის ხელმძღვანელის როლი თქვენ მიგაჩნიათ, რომ რაიმე აღმასრულებელი ან საკანონმდებლო ფუნქციაა და ამაში ჩართვა, თქვენ თუ ეს მიგაჩნიათ, ეს არასწორი აბსოლუტურად, მას როგორც ერთ ადამიანს, რაც შეეძლო და იმ ორგანიზაციას, რომელიც მასთან არის დაკავშირებული, მისი განცხადებას ნახეთ, თქვენ ნახეთ ფონდი ქართულს განცხადებაც და როდესაც ხარ იმედიანად, რომ ქვეყანაში არსებობს ინსტიტუტი, ცალკე დამოუკიდებელი ინსტიტუტი, დამოუკიდებელ სახელმწიფო სტრუქტურებისგან, არსებობს ადამიანი, რომლის იმედზე შეგიძლია დამატებით იყო ძალიან კარგად, გარდა იმ საქმიანობისა, რასაც ხელისუფლება ძალიან სწორად ახორციელებს, ასევე გქონდეს იმედი, რომ რაღაცა კონკრეტული თქვათ ფინანსური თუ სხვა პრობლემების შემთხვევაში შენ გაქვს იმედი, რომ გვერდიდან კიდევ შეიძლება დამატებითი რესურსები გაჩნდეს, რაც მოსახლეობას ძალიან მოსწონს, მე მგონი ეს ძალიან კარგია. ამიტომ მოდით გავმიჯნოთ კომპეტენციები, ყველა აკეთებს თავის საქმეს. მეც კი ვცდილობ, რომ მთავრობის მიერ გასაკეთებელი განცხადებები არ გავაკეთო და არ შევიდი აქ, იმიტომ რომ როდესაც ყველა აკეთებს თავის საქმეს, მაშინ არის სწორად დალაგებული მენეჯმენტი და მენეჯმენტის შედეგებს ალბათ თქვენს ძალიან კარგად ხედავთ მათ შორის. კარგით, ხან არის პარტიის ოფისში და ხან დისტანციური კომუნიკაცია გვაქვს მასთან და ყოველდღიური კომუნიკაცია მათ შორის პარტიულ საქმიანობაზე. ამიტომ ნუ ინერვიულებთ, ყველაფერი თავის ადგილზეა. ვინც რას უნდა აკეთებდეს, იმას აკეთებს ზუსტად და ახალ ამბებს ნუ გამოვიგონებთ, მით უმეტეს, როდესაც საზოგადოება უკვე დღეს დგას ერთ მხარეს, მას უნდა ბრძოლა საერთო ძალებით და სწორი მენეჯმენტით, რაც საბედნიეროდ ხორციელდება ამ ქვეყანაში, კონკრეტული გამოწვევის წინააღმდეგ და ჩვენ დამატებით ეხლა ნუ შევქმნით ისეთ დღის წესრიგს, რაც მხოლოდ და მხოლოდ დააზიანებს ამ ძალიან დადებით პროცესს, რასაც თქვენ ხედავთ. დიახ. როგორ მოხდება ეს განხილვა დისტანციურად პირობითად თქვენ გაინტერესებთ საყოველთაო სახალხო განხილვები, ხო? ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ სხდომაზე, კომისიის სხდომაზე, რომელიც ხვალვე დაკომპლექტდება, ძალიან დაჩქარებული წესით და სავარაუდოდ ჩემი წარმოდგენით ეს შეიძლება სოციალების მეშვეობითაც იყოს, შეიძლება იყოს ტელეხიდის მეშვეობითაც, შეიძლება იყოს ჩვენ მივმართოთ დახმარებისათვის და თანამშრომლობისათვის საზოგადოებრივ მაუწყებლებს, როგორც ზოგადად ქვეყანაში არსებობს თბილისში მდებარეს, ასევე აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელს და მათი მეშვეობით მივმართოთ საზოგადოებას, მათი მეშვეობით მივიღოთ. თქვენ ისმენდით ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერის მამუკა მდინარაძის განცხადებას, მან შეასწრა მთავრობა საკონსტიტუციო პროცედურების განხილვას დაჩქარებული წესით იწყებს და პირველი კომისიის სხდომა უკვე ხვალვე ჩაინიშნა. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6-ზე დაბრუნდება დროებით.